მშვიდობის საქმიან მაყურებელს ბედნიერ წარმატებულ საქმიან ხუთშაბათს გისურვებთ და საქმიან დილას ვიწყებთ. საქართველოს მთავრობის ენერგეტიკული პოლიტიკის უმთავრესი მიმართულება ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოების და დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლება, იმპორტირებულ ენერგორესურსებზე დამოკიდებულების ეტაპობრივი შემცირება, ადგილობრივი ენერგეტიკული რესურსების ათვისების, მიწოდების წყაროებისა და მარშრუტების დივერსიფიკაციის გზით. ეკონომიკის სამინისტრომ საქართველოს ენერგეტიკული პოლიტიკის შესახებ განცხადება გაავრცელა. ამასობაში პანკისში, სადაც დაპირისპირება მოხდა კვირას, პოლიციის დროებითი საგუშაგო დაამონტაჟეს. ზღოლებს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების მეშვეობით მართვის მოწმობაზე ქულა მხოლოდ სიჩქარის გადაჭარბებისათვის ჩამოაკლდებათ. ინიციატივაზე კი, რომელიც ვიდეო ჯარიმებზე ქულათა სისტემის მიბმას ითვალისწინებს, შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობას განაგრძობს. ამ თემას სტუმართან ერთადაც მივუბრუნდებით. საქართველოში შესაძლოა კიდევ ერთი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია შემოვიდეს. ეკონომიკის სამინისტრო მოლაპარაკებას ყაზახურ ავიაკომპანიასთან Fly-Astana-სთან აწარმოებს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების წმინდა სტაბილური დაფინანსების კოეფიციენტის შესახებ დებულება დაამტკიცა, რომლის მიზანსაც საბანკო სექტორის მიერ მოზიდული დაფინანსების სტაბილურობის უზრუნველყოფა წარმოადგენს. ახალი პრუდენტული კოეფიციენტის მოთხოვნის მიხედვით კი ბანკის ვალდებულებების სტრუქტურა, მისივე საბალანსო და გარე საბალანსო აქტივების ადეკვატური უნდა იყოს. Final Frontier-ის ბიტკოინის ფონდს ქმნის, მან ბიტკოინ მაინინგის სრულად რეგულირებული ფონდი წარადგინა, რომელიც ინსტიტუციონალურ და პროფესიონალ ინვესტორებს მოემსახურება. ფონდს ევროპული საფინანსო სექტორის ავტორიზაცია ექნება. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით კი 22 აპრილის მდგომარეობით დღგ ზედმეტობის სახით დაბრუნებულმა თანხამ 168 მილიონი ლარი შეადგინა. ენერგოკომპანიები მთავრობას ქონების გადასახადის რეფორმის დაჩქარებას სთხოვენ. საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია და მასში გაწევრიანებული ენერგოკომპანიები ღია წერილით მიმართავენ ხელისუფლებას. დისტრიბუტორთა საქმიანობასთან დაკავშირებით კანონში ახალი რეგულაციები იგეგმება. ასოციაციის ხელმძღვანელი საკითხის მოწესრიგებისათვის მარეგულირებლად კონკურენციის სააგენტოს შეყვანას ითხოვს. თბილისის მერია დედაქალაქის მცირე ლოკაციაზე საბაგიროების მოწყობას განიხილავს. კონკრეტულად რომელ ადგილზე შეიძლება მოეწყოს საბაგიროები, ამას ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა დაადგენს. შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტმა 15-21 აპრილს განხორციელებული კონტროლის ღონისძიების შედეგად საგადასახადო სამართალდარღვევის 440 ფაქტი გამოავლინა. მუნიციპალური განვითარების ფონდი კი გავრცელებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ წყნეთი ბეთანიის დამაკავშირებელი ახალი გზა რამდენიმე თვეში სარემონტო გახდა, უარყოფს. ფონდში განმარტავენ, რომ გზაზე გადაადგილება უსაფრთხოა. სურსათის ეროვნული სააგენტო და გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია მოსახლეობას მოუწოდებენ თავი შეიკავონ ხორცის, ხორცპროდუქტებისა და კვერცხის შეძენისაგან ისეთ ადგილებში, სადაც არ არის დაცული ჰიგიენური ნორმები პროდუქტების შენახვის პირობებთან ერთად. ემკვადრად სასტუმროების ქსელის განვითარების მიმართულებით გაფართოება აქვს დაანონსებული. ამ ეტაპზე საქართველოს მასშტაბით 10 სასტუმროს გახსნა და გეგმილი, რომლებიც საერთო ჯამში 1000-ზე მეტ ნომერს გააერთიანებს. საქართველოში შესაძლო არის კიდევ ერთი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია შემოვიდეს. საუბარია ყაზახურ ავიაკომპანიაზე, Fly-Astana-ზე. საკითხი აქტიურად განხილვის ეტაპზეა და ამასთან დაკავშირებით მოლაპარაკება საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას და ყაზახეთის პრემიერ-მინისტრის მოადგილის შეხვედრისას დაიწყო. მინისტრა წარდგენიდან რამდენიმე საათში ყაზახეთში სამუშაო ვიზიტით წასული ნათია თურნავა საქართველოში ერთდროულად რამდენიმე თემით ბრუნდება. მათ შორის ყაზახეთში მისი სამუშაო ვიზიტისას ეკონომიკის სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ საქართველოში ყაზახური ხორბლის იმპორტი მნიშვნელოვნად გაიზრდება. სამინისტრო აღნიშნავს, რომ ყაზახეთში შემდგარი მოლაპარაკების თანახმად ყაზახეთის მთავრობა ქვეყნის ბიუჯეტიდან საქართველოს ბაზარზე ხორბლის ტრანსპორტირების სუბსიდირებას მოახდენს და ტარიფებს 50%-მდე დაწევს, რაც ყაზახური ხორბლის შედარებით ხელმისაწვდომ ფასებად მიღების შესაძლებლობას გააჩენს.
მოვილაპარაკეთ ხორბლის მიწოდებასთან დაკავშირებით ყაზახეთიდან საქართველოს ბაზარზე. ჩვენ ყოველთვის ზრუნავთ იმაზე, რომ მიწოდება ხორბლის, რაც არის ჩვენთვის ერთ-ერთი სტრატეგიული პროდუქტი, იყოს დივერსიფიცირებული. დღეს დომინირებს ჩვენ ბაზარზე რუსული ხორბალი. მოვილაპარაკეთ, რომ ყაზახეთის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაასუბსიდირებს ყაზახური ხორბლის მიწოდებას საქართველოს ბაზარზე 50%-ამდე დაწევს ტარიფებს. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ყაზახურ low-costers, დაბალბიუჯეტიან კომპანიას Fly Astana-ს აქვს სურვილი შემოვიდეს ქართულ ბაზარზე. ჩვენც ასევე ვართ დაინტერესებულები, რომ უფრო მეტად დავტვირთოთ ქუთაისის აეროპორტი, ასეთი ტიპის ფრენებს, რომელიც ემსახურება და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე მიღებული იქნება კონკრეტული გადაწყვეტილება. ეკონომიკის სამინისტრო აღნიშნავს, რომ ინიციატივა უკვე მომზადებულია და ყაზახური ხორბლის იმპორტთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის ყაზახეთში მომავალი ვიზიტის ფარგლებში. უკვე ტრადიციულად უხვად გვაქვს ახლა სიახლეები თბილისის მერიის გუშინდელის ხდომიდან, რომელზეც კახა კალაძემ გუშინ თქვა, რომ ტაქსების 1500-მდე მფლობელს ფერის შეცვლის და ინტერიერის ქიმიური წმენდის ვაუჩერების მიღების ვადა გაუხანგრძლივებდა. მან აღნიშნა, რომ შესაძლებლობა ჩნდება 1-დან 15 მაისის ჩათვლით და შესაბამის კომპანიას ტაქს თბილისი გოუჯიზე მითითებულ ნებისმიერ მისამართზე შეუძლიათ, რომ ტაქსის წყობილება მიმართონ. მერი განმარტავს, რომ ტაქსების რეფორმა სატრანსპორტო პოლიტიკის მნიშვნელოვანი მიმართულება და ამ მხრივ გააგრძელებენ კომუნიკაციას, თუმცა აღსანიშნავია, რომ აუცილებელია მათ შორის ტაქსის მძღოლებმაც იაქტიურონ, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ წინა პერიოდში არსებული შესაძლებლობა და დრო, რომელიც მათთვის იყო მიცემული მათი კუთვნილი ვაუჩერების მისაღებად, უბრალოდ არ გამოიყენეს. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაუხანგრძლივოთ მათ ვაუჩერის მიღების ვადა და ამ მოქალაქეებს 1500 მძღოლს ექნებათ შესაძლებლობა 1 მაისიდან 15 მაისის ჩათვლით მიმართონ კომპანიას ტაქსი თბილისი გოუჯიზე მითითებული ნებისმიერ მისამართზე და მიიღონ როგორც ფერის შეცვლის, ასევე ქიმწმენდის ვაუჩერები. კიდევ ბევრი თემა იყო და მათ შორის თბილისის მერმა ოპოზიციის განცხადებებზე გადაწყვეტა, რომ კვლავ პასუხი გაეცეს საჯაროდ და მთავრობის ხდომის დაწყების წინ კალაძემ თქვა, რომ ბრალდება და პრეტენზია იმასთან დაკავშირებით თითქოს მის მოადგილეებს და ვიცემერს ხელფასები გაზრდილი აქვს ტყუილია და ამის დასტურად კონკრეტული ციფრებით წარმოადგინა, რომელიც მედიის წარმომადგენლებს ესე ამობეჭდილი ფურცელ დაურიგდათ. რიცხვებზე ნინი ლონგურაშვილი უფრო კონკრეტულად ისაუბრებს, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვერდა. ნინი დილამშვიდობის. ანა მივესალმები მაყურებელს. კახა კალაძემ როგორც აღნიშნა გუშინ მთავრობის ხდომაზე წლების მიხედვით სახელმწიფო ამონაწერები წარუდგინა ჟურნალისტებს და შედარება ამ შემოსავლების 2013 წელთან გააკეთა. იცის თავშივე უნდა ვთქვათ, რომ თანამდებობრივი სარგოს გრაფაში რიცხვები რა თქმა უნდა განსხვავებულად ფორმირდება და ამის მიზეზი უკვე ბევრი არის 2000. ხო, ეს მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი ის არის და მაყურებელს ავსებოთ მე განმარტოთ ეს, რომ 2018 წელს იყო კანონი მიღებული სწორედ სარგოსთან დაკავშირებით, რომელმაც დანამატი ხელფასი და პრემია გააერთიანა და რეალურად დანამატი და სარგო არის დღეს ერთიანი გრაფაში მითითებული და პრემიის მიღების შესაძლებლობა არ აქვს და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ვიცემერმა 2018 წელს როგორც მერის მოადგილეებმა როგორც ითქვა ყოველთვის გამოეხმაურა კახა კალაძე, რომ 100%-ზე მეტით მოიმატეს ხელფასები, 112 და 118% იყო კალაძის მხრიდან დასახელებული. კი, ფაქტორი ნამდვილად ესეც არის და ესეც უნდა იყოს და ამ ყველაფრის ფონზე გუშინ კალაძემ ასევე თქვა სრული პასუხისმგებლობით განაცხადა, რომ დღეს თანამდებობის პირები პრემიებს ვეღარ იღებენ და ეს თბილისის მერის მოადგილეებსაც ეხებათ. მოდით ჩვენ ახლა მერის კომენტარს მოვუსმინოთ გუშინდელი მთავრობის ხდომიდან და ამის შემდეგ უკვე გაგაცნობთ მერის, ვიცემერისა და მერის მოადგილეების თანამდებობრივ სარგოს. თითქოს დედაქალაქის მერის მოადგილეებმა და ასევე ვიცემერმა ბატონო ირაკლი მოიმატეს ხელფასები 2018 წელს დაახლოებით საუბარი იყო 113 და 119%-ის მატებაზე. სრული პასუხისმგებლობით მინდა განვაცხადო და მე ვალდებული ვარ მოსახლეობას აუხსნა და გავაკეთო განმარტებები, ამას პოლიტიკოსებისთვის არ ვაკეთებ, ამას ვაკეთებ დედაქალაქის მოსახლეობისთვის და ქვეყნის მოსახლეობისთვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ სრული ინფორმაცია და იცოდნენ სიმართლე. ეს არის ძალიან დიდი ტყუილი და არ შეეფერება სიმართლეს.
ცოტა წარსულიდან დავიწყოთ და ამაზე კონკრეტული ცხრილები, როგორც თქვით, უკვე კალაძე მედიისთვის თავად დაარიგა. 2013 წლით, ანუ როცა თბილისის მერი გიგი უგულავა იყო, რამდენი იყო მისი მოადგილეების სახელმწიფო ანაზღაურება და რამდენი არის ახლა კახა კალაძის მერობის პერიოდში. 2013 წელს ვიცემერის სევდია უგრეხელიძის წლიური თანამდებობრივი სარგო 30163 ლარს შეადგენდა, მოქმედი ვიცემერის ირაკლი ხმალაძის კი 75600 ლარს შეადგენს წლიურად. 2013 წელს გიგი უგულავას მოადგილეების თანამდებობრივი სარგო უკვე განსხვავდება. ირაკლი აბესაძის თანამდებობრივი სარგო შეადგენდა 31403 ლარს, შუთა ხიზანიშვილის 31335 ლარს, ბაბუნა პეტრიაშვილის 32940 ლარს და დავით ნინიძეს თანამდებობრივი სარგო იყო 33245 ლარი. ნუ აქ უკვე გასათვალისწინებელი არის, რომ ეს არ არის მათი მხოლოდ თანამდებობრივი სარგო და რაც შეეხება ამაც დანამატებს და პრემიას, ეს უკვე ცალსახად თანხა ამ შემთხვევაში გაორმაგებულია და ნაწილზე გასამმაგებულიც კი. ეს არის 2013 წლის მონაცემები, რაც პრინციპში თბილისის მერმა წარმოადგინა, მაგრამ თანამდებობრივ სარგოს ემატებოდა გარკვეულწილად ის დანამატები, პრემიები, რომელიც არსებობდა. ჩვენ როგორც ვიცი, BMG მოიკითხა კიდევ სხვა წლებიც ტრადიციულად ჩახრდა გადაამოწმა რიცხვები, რომელიც ამ წლების განმავლობაში იყო და უკავშირდებოდა თბილისის მერიაში, როგორც მოადგილეების, ისე ვიცემერის ხელფასებს, რა შედეგები გვაქვს ამ ნაწილში? კი, ჩვენ დავითვალეთ გუშინ ამაში შოთა ტყეშილაშვილი დამეხმარა ის რიცხვებთან. კი. და რაც შეეხება აი უკვე მოქმედი მერის მოადგილეების თანამდებობრივი სარგოს, მათი ანაზღაურება ერთნაირია და ის წლიურად 73800 ლარს შეადგენს, მხოლოდ სოფიო ხუნწარიას თანამდებობრივი სარგო არის განსხვავებული და ის 72880 ლარს შეადგენს. დღეს თბილისის მერის კახა კალაძის სახელმწიფო ანაზღაურება თვეში 3180 ლარია, ვიცემერის ირაკლი ხმალაძის 6300 ლარი ფაქტობრივად გაორმაგებული და მერის მოადგილეების ანაზღაურება კი თვიურად შეადგენს 6150 ლარს. მხოლოდ თბილისის მერის მიერ მიწოდებულ ინფორმაციას რომ არ ვენდოთ რიცხვები, როგორც თქვით, უკვე BMG-მაც გადავამოწმეთ შოთა ტყეშილაშვილთან ერთად და მადლობა მას. თბილისის მერის, ვიცემერის და მერის მოადგილეების ხელფასები 2014 წლის აგვისტოდან 2017 წლის ოქტომბრამდე უკვე შემდეგნაირად გამოიყურება. 2014 წელს თბილისის მერის თანამდებობრივი სარგო შეადგენდა 3148 ლარს. 2015 წელს უკვე მერს თანამდებობრივი სარგო 32 ლარით გაეზარდა და 3180 ლარი შეადგინა. და ასე გრძელდება დღემდე, რაც შეეხება მერის მის მოადგილეებს და ვიცემერს, ირაკლი ხმალაძის თანამდებობრივი სარგო 2014 წელს შეადგენდა 2841 ლარს, დანამატით კი ჯამში გამოსდიოდა მას 6383 ლარი. მოადგილეების სარგო იყო 2744 ლარი, ჯამში დანამატით 6047 ლარი. 2015 წელს უკვე ვიცემერის თანამდებობრივი სარგო 1357 ლარს შეადგენდა, მოადგილეების კი 2800 ლარს. ჯამში დანამატებიანად გამოსდიოდათ ვიცემერს 2845, მოადგილეებს კი ბევრად განსხვავებული 6580 ლარი. 2016 წელს ვიცემერის თანამდებობრივი სარგო უკვე შეადგენს 2950 ლარს, მოადგილეების კი 2800 ლარს. დანამატებიანად ვიცემერს ჯამში გამოსდიოდა 6122 ლარი, ხოლო მოადგილეებს 6276 ლარი ანაზღაურება. 2017 წელს უკვე მათი თანამდებობრივი სარგო 2950 ლარი იყო ვიცემერის შემთხვევაში და დანამატებით ჯამში 6300 ლარი, ხოლო მოადგილეებს 2800 ლარი, დანამატით 6150 ლარი. ანუ გამოდის ნინი, რომ 2018 წელს მერის და ვიცემერის მოადგილეების თანამდებობრივი სარგო დაახლოებით იგივე არის, რაც იყო 2017 წელს. დაახლოებით იგივე, ანუ იგივე თანხა გამოსდის, რაც თანამდებობრივი სარგოსთან ერთად ისინი იღებდნენ დანამატსაც. და ჯამში რა გამოდის? კახა კალაძე გუშინ ამბობდა სიმართლეს, თუ მან რიცხვები გადაათამაშა უბრალოდ და პასუხისათვის ასეთი ფორმით შემოგთავაზა ჩვენ ვერსია ხელფასებთან დაკავშირებით. ნიჭრა, ხო, მაგას ახლა ეს ჩვენ პირდაპირ ვერ ვიტყვით რა გადაათამაშა კალაძემ გუშინ მთავრობის ხტომაზე, მაგრამ მოწოდებული ინფორმაციით, რაც თბილისის მერიის ვებგვერდიდან ავიღეთ და ასევე ისეთი წყაროებიდან, რომლებიც სანდო არის, ჩანს, რომ 2017 წელს თუ ვიცემერის თანამდებობრივი სარგო და პლუს ამას დანამატი 75600 ლარი გამოსდიოდათ და BMG-ს რიცხვები არ ეშლება, ეს თანხა იგივე არის, მოადგილეების შემთხვევაში კი დანამატით თანამდებობრივი სარგოსთან ერთად თუ მათ გამოსდიოდათ წლიურად 73800 ლარი, დღესაც მათი თანამდებობრივი სარგო იგივე არის, დანამატიანად თანამდებობრივი სარგო 2017 წელს რაც გამოდიოდა იგივე არის, ოღონდ ამ შემთხვევაში მხოლოდ თანამდებობრივი სარგოს უწევს. ამაზე იმოქმედა იმ კანონმა, რომელიც 2018 წელს ამოქმედა და ისიც საინტერესო დეტალია სხვათა შორის, რომ მოადგილეებს და
ვიცე-მერს უფრო მაღალი აქვს თანაზღაურება ვიდრე თავად მერს და ეს არ არის მხოლოდ მერის განსაკუთრებულობა. კი და ამაში განსაკუთრებული ხო არაფერი არ არის, იმიტომ რომ რატომღაც ეს მხოლოდ მერიის და კალაძის შემთხვევაში არ ხდება, თუ სხვა სტრუქტურებშიც და ხელმძღვანელის ხელფასები უმეტეს შემთხვევაში ყოველთვის ეგრე არის, ნახევარ უფრო გაორმაგებული აქვს მის დაქვემდებარებაში მყოფ პირს, ვიდრე მინისტრის და მინისტრის მოადგილეებს. მადლობა ნინიშენ, ფაქტია რომ მანაზღაურება ჭირდება ყველას და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის რომ მანაზღაურება პროფესიონალიზმი და სამუშაო ერთმანეთს შეესაბამებოდეს. მე მგონი ამაში არც არაფერი დასაძრახია, მაგრამ ყოველთვის საინტერესოა რიცხვები და გადამოწმება იმ ინფორმაციის, რომელსაც გვთავაზობენ. ვერ შეგპირდებით რომ თუნდაც ამოცულობის ხელფასების მიღებას მალევე შეძლებენ ის ახალგაზრდები, ვინც დედაქალაქის მთავრობის პროგრამაში ჩაერთვებიან, მაგრამ აუცილებლად უნდა მოგიყვეთ შესაძლებლობის შესახებ, რომელიც კიდევ ერთხელ თბილისის მერიამ სახელმწიფო პროფესიულ კოლეჯებთან ერთად პროფესიული გადამზადების პროგრამის ფარგლებში გუშინ დაანონსა. ისწავლე და დასაქმდი, ასეთია პროექტი, ვნახოთ რას გვთავაზობს კახაკალაძე. შარშან დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება და ძალიან დიდი წარმატება მოყვა. ეს არის ხელშეწყობა ახალგაზრდების მიმართ პროფესიული გადამზადების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სრული ინფორმაცია თუ რაზეა მოთხოვნა ბიზნესის მხრიდან, რა პროფესიებს ითხოვს ბიზნესი ყველაზე მეტად და საჭირდება გადამზადებული პროფესიონალი კვალიფიციური ადამიანები. შესაბამისად, პროექტი, რომელსაც ქვია ისწავლე და დასაქმდი, ჩვენ შარშან განვახორციელეთ ეს პირველად და წელსაც ვიწყებთ იმისთვის, რომ ახალგაზრდებს ხელი შეუწყოთ, რომ მოახდინონ გადამზადება, მოახდინოთ მათი გადამზადება და შემდეგ მივცეთ შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა ბიზნესში, სხვადასხვა კერძო სექტორში, ან შეიძლება საჯარო სექტორშიც ეს ადამიანები იქნენ დასაქმებულნი. კახაკალაძის ინფორმაციით პროგრამაში ჩართვის მსურველთა რეგისტრაცია 24 აპრილიდან 7 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. პროგრამასთან დაკავშირებით სრული ინფორმაციის მიღება კი მერიის ვებგვერდზე იქნება შესაძლებელი. დედაქალაქის მერის მოადგილის სოფიო ხუნწარიას ინფორმაციით კი პროფესიული გადამზადების პროგრამის ფარგლებში 1 წლის განმავლობაში 1000-მდე ადამიანი გადამზადდება და მათგან 80% უკვე დასაქმებული არის. ფოტოშორის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს. გახსოვთ ალბათ ეკონომიკის სამინისტროს პროგრამის საწარმოო საქართველოს მიერ ბლუმბერგთან გაფორმებული შეთანხმება, რომლითაც საქართველოს მომსახურების ერთწლიანი პაკეტი შეიძინა. ბლუმბერგი აქტიურია ტურიზმის მიმართულებითაც. ტელეკომპანია ბლუმბერგი საქართველოს შესახებ სამწუთიან ვიდეორგოლს ამზადებს. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მედია საშუალების გადამღები ჯგუფი საქართველოში ჩამოვიდა. ბლუმბერგის წარმომადგენლებმა თბილისის ისტორიული უბნები დაათვალიერებინეს და ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების რეპეტიციაც გადაიღეს. ბლუმბერგის ფოკუსში მოხვდა ქართული კულინარიული კერძები. სპეციალურად მათთვის გაიმართა მასტერკლასები. კახეთში გადამღები ჯგუფის წევრები ღვინის მარნებსაც ესტუმრენ. ვიდეორგოლი საქართველოს ტურისტული პოტენციალის, კულტურისა და სამზარეულოს, ასევე ღვინის შესახებ მომზადდება და ბლუმბერგის არხზე ის ივნისში განთავსდება. ბლუმბერგზე კიდევ გავაგრძელებთ საუბარს, მაგრამ ახლა ერთი გრაფიკული ვიდეო მინდა გაჩვენოთ, რომელიც ქართულ ქვევრზე მომზადებული პირველი გრაფიკული ვიდეო მასალაა. ამ ვიდეოს ავტორი სამწუხაროდ არ ვიცი ვინ არის, მაგრამ სოციალურ ქსელში მითითებულია, რომ მისი გავრცელება ყველა შეუძლია და ამით კიდევ უფრო მეტს გავაგებინებთ საქართველოს შესახებ და მისი 8000 წლოვანი ღვინის კულტურის შესახებ. რაც შეეხება ბლუმბერგს, ამაზე უნდა გადავინაცვლოთ კვლავ. ტელეკომპანია ბლუმბერგს მსოფლიოს 70-ზე მეტ ქვეყანაში 433 მილიონი მაყურებელი ჰყავს და მარიამ ქრივიშვილმა თქვა ამ თემასთან დაკავშირებით, რომ 2019 წლის მარკეტინგულ კამპანიის ფარგლებში ტელეკომპანია ბლუმბერგზე ქვეყნის რეკლამირების
მუშაობა მიმდინარეობს. საიმიჯო ვიდეო რგოლი, რომელსაც ისინი ამზადებენ, მოიცავს როგორც ტურისტულ პროდუქტებს, ასევე ფოლკლორს და კულინარიას. გადაღების შემდეგ ვიდეო რგოლი სოციალურ ქსელებთან ერთად ბლუმბერგის ტელევიზიითაც გავრცელდება. ვიდრე ბლუმბერგზე პრემიერა შედგება საქმიანდილის მაყურებლისათვის პრემიერაც და საინტერესო ანალიზიც მომდევნო თითქმის 3 საათის განმავლობაში უზრუნველყოფილი გვექნება და ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავინაცვლებთ, საინტერესო ამბებია ბლოკჩეინ მიმართულებით და რა თქმა უნდა, ამასაც არაფრით გამოვტოვებთ. Forbes-მა მსოფლიოს იმ 50 მსხვილი კომპანიის სიაში, რომელიც გამოაქვეყნეს ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამომყენებელ კომპანიებს გულისხმობ, დაასახელა რამდენიმე ძალიან საინტერესო კომპანიამ. გამოცემამ გასულ წელს პირველად გამოაქვეყნა იმ კომპანიების სია, რომლებიც ბლოკჩეინ შესაძლებლობებს სწავლობენ. ამჯერად კი Forbes-ი იმ პლატფორმებსაც ასახელებს, რომლებსაც მსოფლიოს უმსხვილესი კომპანიები იყენებენ. მათგან რამდენიმე საქართველოშიც არის წარმომადგენელი და მათ შორის Bitfury ჯგუფი არის, რომელიც მსოფლიოში ბიტკოინ მაინინგის ინფრასტრუქტურის და სერვისის უმსხვილესი მიმწოდებელია. კომპანია საქართველოში უკვე რაც წლებია რაც არის, თავდაპირველად ქართულ ბაზარზე მათ პირველი მეგამონაცემთა ცენტრი ააშენეს და მალევე ბლოკჩეინ ტექნოლოგიაში ქონების რეგისტრაციის პროექტიც დაიწყო, რომელიც დახმარებითაც სხვათა შორის საქართველოს არაერთხელ დასახელდა როგორც მსოფლიოში წამყვანი პირველი და ლიდერი ქვეყანა, რომელისგანაც ბევრმა უნდა ისწავლოს და მოხვდით ძალიან ბევრ საერთაშორისო გამოცემებში ამ თემით. Maersk-ი კიდევ ერთი კომპანია არის, რომელიც საქართველოშია წარმოდგენილი და იმ უმსხვილეს კომპანიათა შორის მოხვდა, რომლებიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს იყენებენ. კომპანიამ გასულ წელს დაანონსა, რომ საზღვაო გადაზიდვებში ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენებას გეგმავს. პლატფორმაში გაწევრიანების სურვილი კი 100 მეტმა პორტმა და გადამზიდმა კომპანიამ დააფიქსირა. სიაში მოხვდა სხვათა შორის Amazon-იც, მსოფლიოს უმსხვილესი კომპანია ბლოკჩეინის მეშვეობით სხვადასხვა სერვისებს თავაზობს კომპანიებს, რომლებსაც ეგრეთ წოდებული განაწილებული ლოჯერ ტექნოლოგიების გამოყენება სურთ. ეს კომპანიისათვის ძალიან კარგი გზაა, რომ მოწინავე ადგილი შეინარჩუნოს კომპიუტერული cloud სისტემების კუთხით. ამავე სიაშია ფრანგული BNP Paribas-ი, სხვადასხვა სახის მონაცემებისა და დოკუმენტების გაციფრულებაზე ბანკი HSBC-სთან ერთად მუშაობდა. ბლოკჩეინ პლატფორმები, რომლებსაც ბანკი იყენებს, ძალიან უხვი ჩამონათვალით გამოიყურება და მათ შორის არის მაგალითად კორდა, ფაბრიკი, ეთერიუმი და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ბანკი, რომელიც ბლოკჩეინ პლატფორმებს იყენებს, ეს არის Citigroup-ი. ამერიკულმა ბანკმა არაერთ სტარტაპში მოახდინა ინვესტირება, რომლებიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიას ავითარებენ. გასულ წელს კი კომპანიამ აპლიკაცია Aider Connect-ი წარმოადგინა, რომელიც კომპანიებს ბლოკჩეინ ინსტრუმენტების შეძენის შესაძლებლობას აძლევს. სიაშია Coinbase-იც, ამერიკული კომპანია, რომელიც დღეს უკვე 20 მილიონამდე მომხმარებელს ითვლის და შტატებში კრიპტოვალუტის გადაცვლის წამყვანი კომპანია არის. გასულ წელს Facebook-ის დამფუძნებელმა საქართველოსთვის ყველაზე კარგად ნაცნობმა, ალბათ ზემოთ ჩამოთვლილებიდან მარკ ზუკერბერგმა თქვა, რომ სოციალური ქსელი კრიპტოვალუტის შესაძლებლობის სწავლას იწყებს. რომელ პლატფორმას იყენებს ზუკერბერგი, ეს ცნობილი არ არის, თუმცა თებერვალში მან თქვა, რომ სოციალურ ქსელში შესვლა მომხმარებელს შესაძლოა ბლოკჩეინ ტექნოლოგიის დახმარებით შესთავაზონ ნაცვლად ტრადიციული Facebook Connect-ისა. უკვე წლებია ბლოკჩეინ ტექნოლოგიაში ინვესტირებას ახდენს Google-იც, აი ის ყველა რომ უნდა ვიყენებდეთ და იმედია ვიყენებთ, მათ შორის აღსანიშნავია, რომ Vim-ი საგადასახადო სისტემა, რომელიც მომხმარებელს სხვადასხვა ვალუტების გაგზავნის და მიღების შესაძლებლობას აძლევს, ეგრეთ წოდებულ შუამავალ რგოლად ბიტკოინს იყენებს. სიაშია JP Morgan Chase-იც, უმსხვილესი ბანკი სახელს უკავშირდება Quorum-ის შექმნა და ამჯერად კომპანიამ JP Coin-ის გამოშვება დაანონსა, რომელიც სხვადასხვა სახის გადახდაზე იქნება ორიენტირებული. Forbes-ის სიაში მოხვდა სხვა ისეთი კომპანიები, როგორიც არის Mastercard-ი, Microsoft-ი, Nasdaq-ი, Oracle-ი, Samsung-ი, Siemens-ი, Walmart-ი, UBS-ი და ასე შემდეგ. ამავე დროს ძალიან საინტერესო სიახლეზე დაწერა Forbes Georgian Bush-ი და ესეც აუცილებლად უნდა გაგიზიაროთ. Final Frontier-ი ბიტკოინის ფონდს ქმნის, ის ახალი პროდუქტის ინვესტორებს ბიტკოინის მოპოვებაზე ცდომის შესაძლებლობას მისცემს. პროექტზე აქაც Bitfury ჯგუფის გამოცდილების ინჟინრებმა იმუშავეს და შედეგად დაინტერესებულ მხარებს საშუალება ექნებათ არა მხოლოდ გამოიმუშაონ ბიტკოინი, არამედ ნახონ მოგება მის ინფრასტრუქტურაში და ინვესტირებით. ინსტიტუციონალური ინვესტორებისათვის კი მუდმივ რისკად რჩებოდა ბიტკოინის მოპოვებაში ინვესტირება ტექნოლოგიური, ლოჯისტიკური და ფინანსური რისკების გამო და
ახლა შექმნილი ფონდის მეშვეობით ეს გამოწვევები გადაილახება, რადგან ბიტკოინის მოპოვებაზე ცდომა ევროპული იურისდიქციით უკვე აღიარებული იქნება. თავის მხრივ, ფონდის მხრიდან ინვესტირება ბიტფიურის ისეთ პლატფორმებზე მოხდება, რომლებიც მინიმალურ ელექტროენერგიას საჭიროებენ. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის. Final Frontier-ისა და Bitfur შორის ახალი თანამშრომლობის ერა იწყება, რომელიც მნიშვნელოვან სარგებელს ინვესტორებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოუტანს, ამბობს ვალერი ვავილოვი, Bitfur-ის დამფუძნებელი და აქვე კიდევ ერთი კომენტარი, რომელიც Forbes-მა დაწერა. აღნიშნული ინოვაციური ფონდის დახმარებით Final Frontier-ი ინვესტორებს ახალ შესაძლებლობებს აძლევს, რომ ბიტკოინის მაინინგის მიმართულებით გამოიყენონ ეს შესაძლებლობები, რაც გამოიხატება როგორც ფინანსური შესაძლებლობის შექმნაში, ასევე ბიტკოინის ინსტიტუციონალური აღიარების პროცესის მხარდაჭერაში, ამბობს Bitfur-ის აღმასრულებელი ვიცე-თავმჯდომარე გიორგი კიკვაძე და აღნიშნავს, რომ პროდუქტი ინვესტორებს არაერთ შესაძლებლობას უხსნის. მისივე თქმით, სიახლე განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს, რადგან მოსახლეობა ნახავს, რომ ციფრული ვალუტები ფინანსური სერვისის ინდუსტრიის განუყოფელი ნაწილია. ამ ინდუსტრიაზე არაერთხელ გვისაუბრია, კიდევ ბევრს ვისაუბროთ, მაგრამ ახლა უკვე დრო არის, რომ ტრადიციულ ბიზნესსა და ეკონომიკის მიმართულებებს მივხვდეთ და ბიზნეს სიახლეებზე გადავინაცვლოთ. 2018 წლის პირველ კვარტალში შემოწმებული 226 შენობიდან სახანძრო უსაფრთხოების მოთხოვნებს მხოლოდ ერთი აკმაყოფილებდა. ასეთია აუდიტის სამსახურის მიერ განახლებული მონაცემები, რომელსაც რამდენიმე წამში გაგაცნობთ. ენგურჰესი EBRD-ის წარმატებული დაფინანსების მაგალითებში მოხვდა. თბილისის მერია 10 ცალი ჭობრიტის შესაძენად დაახლოებით 14,000 ლარს გადაიხდის. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ წარდგენილ კანონპროექტზე რეკომენდაციები აქვს. როგორც ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილე, საკომიტეტო მოსმენაზე გუშინ განაცხადა, საქმე ეხება ტრანზიტული საქონლის დაბეგურის წესს, რათა ტრანზიტული საქონელი საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნის არც ერთ ეტაპზე არ მოხდეს დაღეგეს დაბეგურის არეალში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე განხილული იყო მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარდგენილი საქართველოს საბაჟო კოდექსის კანონპროექტი და თანხლები 29 კანონპროექტი, მათ შორის კანონპროექტი საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილე განმარტავს, რომ აპარატი საქართველოში მოქმედ ბიზნეს ასოციაციებთან და სხვადასხვა საკონსულტაციო კომპანიებთან ერთად აქტიურად მუშაობს საგადასახადო ადმინისტრირებისა და დახვეწის მიმართულებით. აპარატს კი არაერთი რეკომენდაცია და შუამდგომლობა აქვს გაგზავნილი როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებაში. 2018 წლის პირველ კვარტალში შემოწმებული 226 შენობიდან სახანძრო უსაფრთხოების მოთხოვნებს მხოლოდ ერთი აკმაყოფილებდა. ამასთან დაკავშირებით აუდიტის სამსახურმა დაწერა კვლევაში. ანგარიშის მიხედვით სახანძრო ინსპექტორების მიერ გაცემული რეკომენდაციები 408 დარღვევის მქონე ობიექტიდან მხოლოდ 59 ობიექტმა შეასრულა. უნდა ვთქვათ და აღვნიშნოთ ისიც, რომ შენობების მეპატრონეების 50%, რომლებსაც შემოწმების დროს დარღვევები აღმოჩნდათ, საერთოდ არ დაჯერიმებულან, ხოლო ის ობიექტები, რომლებიც დაჯერიმდნენ, მათ 21% დაკისრებული ჯარიმები არ გადაუხდიათ. უსაფრთხოების ნორმების შეუსრულებლობის გამო კი 408 ობიექტიდან სასამართლოს გადაწყვეტილებით საქმიანობა მხოლოდ ერთ ობიექტს შეუჩერდა. ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ გადამოწმების შედეგად შემცირებულია სახანძრო ინსპექტორების რაოდენობაც, კერძოდ კი 201 ინსპექტორიდან დღეისთვის მხოლოდ 32 მუშაობს, რაც როგორც გიორგი კაპანაძე ამბობს, შენობების სრულფასოვნად შემოწმებისათვის უბრალოდ არასაკმარისია. ენერგოკომპანიები მთავრობას ქონების გადასახადის რეფორმის დაჩქარებას თხოვენ. საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია და მასში გაწევრიანებული ენერგოკომპანიები მთავრობას ღია წერილით მიმართავენ. ამ მიმართვაში ენერგოპროექტების ქონების გადასახადით მიღებული თანხების დიდი ნაწილის იმ სოფლებსა თუ თემში დატოვება გათვალისწინებული, სადაც კონკრეტული ობიექტი, მაგალითად ჰესი შენდება. ასოციაციის განცხადებით, სახელმწიფომ დაჩქარებული წესით უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ამით კი ადგილობრივი მოსახლეობისათვის სოფლის მეურნეობისა და სხვადასხვა სოციალური პრობლემების მოგვარების სუბსიდირება მოხდება. განმარტავენ, რომ სოციალურ პასუხისმგებლობასა და ინფრასტრუქტურული პრობლემის გადაჭრაზე ინვესტორმაც არ უნდა დაიხიოს უკან. მოწყობილების ჩაძირა არარეალურ ადგილობრივ ბიუჯეტში გადასახადები, ხო, აი
რეკორდული რაოდენობის ბიზნესი ბელარუსში, მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტი უკრაინაში, ელექტროენერგიის ყველაზე მსხვილი მიმწოდeblis მოდერნიზაცია საქართველოში, მწვანე ეკონომიკის დაფინანსების შესაძლებლობის დაწყება სომხეთში და მოლდოვას ფინანსური სექტორის დახმარება. ეს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წარმატებული მუშაობის რამდენიმე მაგალითია აღმოსავლეთ ევროპის და კავკასიის რეგიონში, რომელიც 2018 წლიდან არის გამორჩეული. საქართველოში EBRD მონაწილეობს ენგურის ჰიდროელექტროსადგურის მოდერნიზების პროექტში. ევროპის საინვესტიციო ბანკთან ერთად ცესხლის თანხამი 28 მილიონი ევრო შეადგინა. ცესხლის დაფინანსება საფინანსო ინსტიტუტებმა გამოყვეს იმ მიზნით, რომ უზრუნველყოფილი იყოს ჰიდროელექტროსადგურის უსაფრთხო ფუნქციონირება, რომელიც საქართველოს მოსახლეობის 40%-ს ელექტროენერგიით ამარაგებს და ამავდროულად ამ პროექტის ფარგლებში გაიზრდება ელექტროენერგიის ჯამური წარმოება და გაუმჯობესდება კლიმატის მიმართ მდგრადობა და შემცირდება CO2-ის ემისია. გასულ წელს EBRD-მა თითქმის 1,6 მილიონი ევროს ინვესტირება რეგიონის 6 ქვეყნის 100-ზე მეტ პროექტში განახორციელა. ვაჟა-ფშაველას გამზირის 83-ის მიმდებარედ გზის სავალ ნაწილზე არსებულ მეტროს 50-ე შახტს რეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდება. პროექტს ბიუჯეტი 1,84,000 ლარი დააფინანსებს და სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ჰიდროენერგეტიკული ჯგუფი უახლოეს დღეებში დაიწყებს. შახტის ადგილმდებარეობის გამო ამ ეტაპზე გზის სავალი ნაწილი ჩაკეტილი არის, რაც ტრანსპორტის მოძრაობას შეაფერხებს და შესაბამისად თბილისის მერია აფრთხილებს მოსახლეობას, რომ გადაადგილებისას გაითვალისწინონ ეს სიახლე. დედაქალაქის მთავრობა 10 ცალი ჭოგრიტის შესაძენად დაახლოებით 14,000 ლარს გადაიხდის. ამასთან დაკავშირებით თბილისის მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელმა გიორგი ბაგრატიონმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ ჭოგრიტების შესაძენად ტენდერია გამოცხადებული, დაახლოებით 10 ჭოგრიტის შეძენა მოთხოვნილი. ტენდერი კი დასრულებული არ არის. შესყიდვისათვის გათვალისწინებულია 14,000 ლარი, თუმცა ზუსტად რა თანხის დახარჯვა დაჭირდება თბილისის მერიას, ამასთან დაკავშირებით დაზუსტებულ ინფორმაციას მთავრობაში ვერ გასცემენ. ბორჯომში სოფელ კორტანეთში მცხოვრები მოსახლეობა მრავალწლიან პრობლემაზე მედიასთან კიდევ ერთხელ საუბრობს. სოფლის სასაფლაო შემოღობილი მათი ინფორმაციით არ არის, რის გამოც ტერიტორიაზე ცხოველები შედიან და სასაფლაოს აბინძურებენ. ადგილობრივებმა პრობლემის მოგვარებისათვის ბორჯომის მერიას თხოვნით კიდევ ერთხელ მიმართეს. ის მოადგილის ბუბაბერის ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ყველა სასაფლაო შემოღობილია მარტო ამ კორტანეთის ეკლესიები და სასაფლაოები არ აქვს შემოღობილი. აი ეგ არის პრობლემა ახლა და ის იქ ახლა გაშვებულია საქონელი, ღორი, ძაღლის ყველაფერი. ქუთაისის საკრებულომ ქალაქის ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების გეგმა განიხილა. გეგმა ქუთაისის საკრებულოს ეკონომიკური განვითარების სამსახურის უფროსმა გიორგი გიორგოპიანმა წარადგინა და ამ გეგმის განხილვა საკრებულოში სხვადასხვა ხმაურისა და კამათის გარეშე არ ჩაუვლია. გიორგოპიანის განმარტებით გეგმა მსოფლიო განვითარების ბანკმა დაგეგმა და მისი განხორციელებისათვის 2,123,000 ლარია გათვლილი. თანხის 70% კი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყოფა, ნაწილი ბიზნესით დაფინანსდება. გეგმა 10 პუნქტს მოიცავს და მთავარი დისტანციის მართვის ორგანიზაციის შექმნაა. რას ნიშნავს, რატომ არის მნიშვნელოვანი და რა შედეგებზეა ორიენტირებული ევროპის საინვესტიციო გეგმა, ანუ ეგრეთ წოდებული იუნკერის გეგმა, რომელიც ძალაში 2014 წელს შევიდა და ის 2020 წლამდე იქნება მოქმედი. აპირებს თუ არა ევროკავშირი ამ ფართომასშტაბიანი პროექტის გაგრძელებას და როგორია მისი ეფექტიანობის მაჩვენებლები. თემაზე მარიამ ადამიანის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მომზადდა. ევროპის საინვესტიციო გეგმა, ანუ ეგრეთ წოდებული იუნკერის გეგმა მიზნად ევროკავშირის მთლიანი შიდა პროდუქტის 1,3%-ით გაზრდასა და 2020 წლისთვის თითქმის 9 მილიონი სამუშაო ადგილის შექმნას ისახავს. 9 მილიონზე მეტი იაფი საცხოვრებელი სახლი, გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურა, სამედიცინო მომსახურება და ასევე განახლებადი ენერგიის წყაროების ხელმისაწვდომობა. ეს ყველაფერი ევროპის საინვესტიციო გეგმის განხორციელების ელემენტები და შედეგებია. დოკუმენტი 2014 წელს გამოიცა. ევროპაში
ევროპაში ეკონომიკური ზრდის სტიმულირების მიზნით და პირველივე წელს გეგმის მიხედვით 116 მილიარდი ევროს ინვესტიციის მობილიზება გახდა შესაძლებელი. ამ ფართომასშტაბიანი პროექტის ცენტრალური ელემენტი სტრატეგიული ინვესტიციების ევროპული ფონდი გახდა, რომლის მეშვეობითაც 2015 წლიდან 335 მილიარდი ევროს ღირებულების დამატებითი ინვესტიციების მობილიზება მოხერხდა. პროგრამის ბალანსზე კი 750,000 სამუშაო ადგილია, რომელიც 2020 წლისთვის სავარაუდოდ 9 მილიონამდე გაიზრდება. ასევე იუნკერის გეგმის ფარგლებში 0,6%-ით გაიზარდა მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი, რომელიც 2020 წლისთვის კიდევ გაორმაგდება. იუნკერის გეგმის ფარგლებში ევროპაში 700,000-მა მცირე და საშუალო ბიზნეს მეწარმემ მიიღო სარგებელი და მათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გაუმარტივდათ. სწორედ მათ შორის მოხვდა ირლანდიელი ფერმერი შონ იუსტასი, რომელმაც საკუთარი მიწების სატყეო მეურნეობად გადააქცია. ირლანდიის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ხეების სიმცირეა. სტატისტიკის მიხედვით აქ სატყეო ტერიტორია ყველაზე ცოტაა მთელი ევროპის მასშტაბით, ამიტომაც მუშაობენ აქტიური გამწვანების მიმართულებით. პროცესებში კი ჩართულია ევროკავშირიც და 2017 წელს ევროპის საინვესტიციო ბანკმა ფინანსური პროექტი განახორციელა. ამ მიზნით გამოიყო 118 მილიონი ევროს კრედიტი. სწორედ ამ ფინანსური მხარდაჭერით ფერმერებმა საკუთარი მიწების სატყეო მეურნეობებად გადააქციეს და სარგებელიც ნახეს. სატყეო მეურნეობა საკმაოდ მომგებიანი ბიზნესია ირლანდიაში, რადგან აქ ძალიან ნაყოფიერი ნიადაგია, რის გამოც ხეები სწრაფად იზრდება. გარდა ამისა, ეს სექტორი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 2,5 მილიარდ ევროს შეადგენს. ინდუსტრიაში დასაქმებულია 12,000 ადამიანი. ინოვაციური იუნკერის გეგმა 2020 წლამდეა გაწერილი, თუმცა მისი დასრულების შემდეგ ევროკავშირმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ განახორციელოს პროგრამის მეორე ეტაპი, რომელიც 2021-2027 წლებზეა გათვლილი და 650 მილიარდი დამატებითი ინვესტიციის მოზიდვას ისახავს მიზნად. მეორე ეტაპის პროგრამა პირველის გაგრძელება იქნება და მეწარმეობისა და საინვესტიციო საქმიანობის მხარდაჭერას, სხვადასხვა სექტორში ინვესტიციების პროცესის გამარტივებასა და ასევე ეფექტიანობის გაზრდას ისახავს მიზნად. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა უკვე ამინდის პროგნოზის გაცნობის დრო მოვიდა. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოდ ჩაევის დღე იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 16 გრადუსი, ბათუმში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 18 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 21, ზუგდიდში 20, ანაკლიაში 17 და ოზურგეთში 21 გრადუსია ნავარაუდები. 15 გრადუსი იქნება ონში, მაქსიმალური ტემპერატურა გორში 19, ცხინვალში კი 18 გრადუსს ვარაუდობენ. 20 გრადუსია ნავარაუდები მარნეულსა და რუსთავში, ახალციხეში 16 გრადუსი იქნება, ბორჯომში 15 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ბაკურიანში მაქსიმუმ 12 გრადუსი დაფიქსირდება. სტეპანწმიდაში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუსია ნავარაუდები, ახალქალაქში 10 გრადუსამდე გათბება ჰაერი და თელავში 18 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. დედაქალაქში 20 გრადუსი არის მოსალოდნელი, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, მაგრამ უკვე თბება თანდათან და ეტაპობრივად 20 გრადუსს ველოდებით დღის განმავლობაში. ასეთი ამინდი გველოდება 25 აპრილს ხუთშაბათ დღეს, ვიდრე უფრო გრძელვადიანი ამინდი გვეცოდინება და უკეთესად დავგეგმავთ გავიგებთ რა თქმა უნდა მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზსაც. წინ ახლა უკვე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით.
მოწყვლადი მოზარდები საზოგადოების სრულფასოვან წევრებად ჩამოყალიბება შემაჯამებელი ღონისძიება ამ პროექტთან დაკავშირებით დღეს ფაბრიკაში უნდა გაიმართოს, ვიდრე ნაწილობრივ მას საქმიანი დილას შევაჯამებთ სტუმრებთან ერთად, ჯერ თავად პროექტის შესახებ მოგიყვებით. 28 თვიანი პროექტის მანძილზე 154 მოწყვლადი მოზარდი ჩართული იყო აქტივობებში და მიიღეს სხვადასხვა სახის სარგებელი, რაც მომავალში მათ 18 წლის შესრულების შემდეგ, ანუ სრულწლოვანების შემდეგ გაუადვილებს დამოუკიდებელი ცხოვრების დაწყებას. კერძოდ 116 მოზარდი დამოუკიდებელი და თავდაჯერებული, ხოლო 99 სოციალური უნარებით გაძლიერებული შეხვდება სრულწლოვან ასაკს. პროექტის ფარგლებში დაფუძნებული 6 სოციალური საწარმო კი მომავალში გააგრძელებს მოზარდების გადამზადება დასაქმების პროგრამას. უფრო მეტ სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ მყოფი ახალგაზრდების მომავლისათვის მომზადების პროექტის შესახებ ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან ალექსანდრე კასრაძე, სოციალური საწარმო 3D რობოტ ტექნოლოგიების ცენტრის ხელმძღვანელი და ნუკრი მილორავა, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრის აფხაზეთის აღმასრულებელი დირექტორი გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, მით უმეტეს დღეს დაგეგმილი ღონისძიების წინ დარწმუნებული რომ ისედაც ბევრი საქმე არის სამზადისის პროცესში. მინდა რომ უფრო მეტი მომიყვეთ ამ პროგრამის შესახებ და პროექტის შესახებ, რას ემსახურება, რა მასშტაბებზე არის გასული და როგორც ვიცი, ერთგვარი პილოტური პროექტი იყო და რა შედეგები მიიღეთ ამ პირველადი შედეგების მიხედვით. დავიწყოთ ბატონო ალექსანდრე თქვენგან. უპირველეს ყოვლისა, ეს იყო ორმხრივად სასიამოვნო ჩვენთვის, როდესაც შევხვდით ახალ სახეებს, ახალგაზრდა ადამიანებს, რომლებმაც სტარტაპშივე უნდა სწორად განესაზღვრათ თავისი ცხოვრების მომავალი, თუ რა პრიორიტეტებით შეხვდებოდნენ ამ ცხოვრების გამოწვევებს. ჩვენთვის პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ეს თითოეული სოციუმი გავაცნობიერეთ, რომ თითოეული სოციუმი არის როგორც თავისი ფიზიკური კონსტიტუციით, ისევე მენტალური კონსტიტუციით. არიან განსხვავებული ადამიანები, მოდით ძალიან არ მინდა რომ ეს სიტუაცია დავამძიმო, მაგრამ განსხვავებული გარემო პირობებში არიან, ბუნებრივად განსხვავებულები იქნებიან თავისთავად. იცით როგორ ხო რა თქმა უნდა ისეთ საზოგადოებაში უწევთ, თუმცა ძალიან ბევრი უმუშავეს რომ იმ ძველი გადმონაშთიდან რაც იყო ის მოვლენა უფრო უკეთესი პირობები შეექმნა, მე ვიტყოდი გაცილებით უკეთესი პირობები, თუმცა შევეცდები ესეთი ტერმინი დავამკვიდრო, სასათბურე გარემოდან მოუწევდათ რეალობაში გადასვლა. და რეალობაში გადასვლისა ეს პროცესი სტარტაპშივე შეიძლება აღმოჩენილი იყოს ცოტა არ იყოს მტკივნეული მათთვის. ამიტომ მათი არა მარტო ტექნოლოგიური და ცოდნის გადამზადება უნდა მოხდარიყო, უნდა გადამზადებულიყო მათი მენტალური გადამზადებაც. ანუ ისინი პირველ რიგში ჯგუფში მოდიან, აღქმა ხდება გუნდურობის და გუნდურობის აღქმის შემდეგ, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად ერთვებია როგორც სრულფასოვანი თანამშრომლები გუნდში, სრულფასოვანი და რა თქმა უნდა აქ ეს არის სიტყვები და ამ სიტყვების უკან დგას ტექნიკური დავალებები, განათლება, მათი ათვისება. როგორ არის მიმღებლობა და რამდენად რთული არის ერთგვარი ბარიერების გადალახვა, რომელიც ნებისმიერ ახალგაზრდას მათ შორის უჩნდება, როცა ახალ რეალობასთან უწევთ შეხვედრა. მე ვიტყოდი, რომ ეს იდეალური სურათი ნამდვილად არ არის. ეს აქ ამ შემთხვევაში არის გარკვეული წინააღმდეგობებიც, გარკვეული დადებითი მომენტებიც, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ჯგუფის როტაცია გავატარეთ, მივიღეთ, ხვდებოდით, ვსწავლობდით და რა თქმა უნდა იმ იმპულსებს გავცემდით და ვიღებდით, რომელიც მათთან უფრო რეზონანსში მოდიოდა, ანუ რომლებიც უფრო რეაგირებდნენ, იმიტომ რომ ცით რა არის, ყველა ადამიანს ზოგს ეს აინტერესებს, ზოგს არ აინტერესებს. მაგრამ ვცდილობდით, რომ ეს ინტერესთა კონფლიქტი არ გაჩნდიყო პირიქით. მოწონებოდათ ეს საქმე დაინტერესებული, ამიტომ თემატიკაც ისეთი შევარჩიეთ, რომელმაც ვფიქრობ იმუშავა და დღესდღეობით ამბობენ, რომ ეს არის წარმატებული პროექტი. ბატონო, თქვენ როგორ აფასებთ, წარმატებული რამდენად არის და რა გამოვიდა იმ ჩანაფიქრიდან, რა შედეგი მივიღეთ, იმიტომ რომ ფაქტია იარსებდა გარკვეული წინააღმდეგობები, რომელიც ახალგაზრდებს უჩნდებათ ხოლმე ასეთი საკითხების მიმართ, არ აქვს მნიშვნელობა პრინციპში სოციალურ გარემო, საიდანაც ისინი მოდიან, რამდენად შედგა პროექტი, რა შედეგებზე შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ. მოგესალმებით. ჩვენი ორგანიზაციისთვის ეს რიგით ალბათ მეასე პროექტია საშუალოდ, მაგრამ მინდა მოგახსენოთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია განხორციელებული, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ევროკავშირის პირდაპირ დაფინანსებით განხორციელდა და მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველოს 4 რეგიონში მოწყვლადი ახალგაზრდების ჩართულობა იყო უზრუნველყოფილი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო დღეს ძალიან ბევრს აკეთებს იმისათვის, რომ
დისფუნქციური ოჯახებიდან გამოსული ბავშვები იყვნენ კარგ პირობებში და მათი მიმღებლობა საზოგადოებაში იყოს მაღალი, მაგრამ მას შემდგომ რაც 18 წელი სრულდება, ეს ბავშვები იძულებულნი არიან კვლავ დაბრუნდნენ თავიანთ დისფუნქციურ ოჯახებში, ან ბევრი მათგანი საერთოდ ყოველგვარი თავშესაფრის გარეშე დარჩეს. შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს ჩვენი საზოგადოების განვითარებისათვის იყო შემაფერხებელი ფაქტორი და გავიაზრეთ პროექტი, რომელიც ბავშვთა სახლებიდან დაიწყებოდა ბავშვების მომზადება რაღაც პერიოდის მანძილზე და 28 თვის მანძილზე ჩვენ ეს მოვახერხეთ და დღეს მათ უკვე გზა ექნებოდათ ცხოვრებაში და ეკონომიკაში. Დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ალექსანდრეს და ალექსანდრეს მსგავს კიდევ 5 მეწარმეს, რომელმაც დიდი სურვილი გამოთქვა ამ პროექტში მონაწილეობის და იმ რაღაც მცირე უმნიშვნელო მანქანა დაანგარების შეძენით, რომელიც ჩვენ მოვახერხეთ ჩვენი მეწარმეებისათვის, მათ ძალიან დიდი სოციალური ინვესტიცია შეიტანეს ქვეყნის განვითარებაში და ამ ბავშვების მომავლის მომზადებაში. დღეს არის დახურვის ღონისძიება და ძალიან გული მწყდება, რომ ეს პროექტი იხურება, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ მომავალში ამ პილოტურ პროექტს განვახორციელებთ, რამე თუ ჩვენ შევისწავლეთ ევროპული პრაქტიკა და გამოცდილება, როგორ მუშაობს ევროპაში სოციალური საწარმოები. ძალიან რთულია სოციალური საწარმოებს მოსთხოვო დღეს მაღალი რენტაბელობა ან მდგრადობა. სოციალური საწარმოების მისია არის ის, რომ საზოგადოების გარკვეულ ჯგუფს, მოწყვლად ჯგუფს მიეცეს ახალი იმედი და მიეცეს ახალი სურვილი გახდეს ქვეყნის ეკონომიკის და საზოგადოებრივი პროცესის მონაწილეები და ჩვენ ამ 154 ბავშვი ეს შევძელით. და რაც მთავარია, ეს სოციალური საწარმოები უკვე არიან გარანტორი იმისა, რომ შემდგომ წლებში ბავშვთა სახლებიდან გამოსული ბავშვებისათვის იქნება გარკვეულწილად მომზადების, გადამზადების ლაბორატორია. როგორ შეერჩეთ მიმართულებები, იგივე სოციალური საწარმოების პროფილები, რამდენად არის ინტერესები განსხვავებული და რის მიხედვით ან რა გამოკვლევების მიხედვით აკეთებდით ამ 28 თვის განმავლობაში ფოკუსირებას ამა თუ იმ თემაზე და ამა თუ იმ მიმართულებაზე? ჩვენ შევიმუშავეთ ორი მიდგომა და განვახორციელეთ. პირველი ეს იყო ზოგადად ბაზრის მოთხოვნის კვლევა, ეს ერთი და მეორე თვითონ იმ ადამიანებში ან იმ ახალგაზრდების რესურსების შესწავლა, რომელიც რეალურად ამ პროექტში უნდა ჩართულიყვნენ. ჩვენ შევქმნით სპეციალური კითხვარი, ისეთ გერმანულ გამოცდილებაზე დაფუძნებით და აღვნიშნეთ ამ ადამიანების ძლიერი მხარეები და შევეცადეთ აი ამ ძლიერი მხარეების განვითარებაში ხელშეწყობაზე. ჩვენ მათთვის არ გვისწავლია ისეთი რამ, რაც რისი უნარიც მათ იმ თავითვე აღარ ჰქონდათ, სურვილი იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი იყო მათი უნარები. ბავშვები ჩვენ მივავლინეთ სხვადასხვა პროფესიულ ტრენინგებზე, სასწავლებლებზე არა. ეს უფრო მათთვის პირადად დაქირავებული იყო პროფესიონალი სპეციალისტები, რომლებიც ბავშვებთან უშუალო ურთიერთობაში არ ყვევდნენ თუ მათ რა პოტენციალი გააჩნდათ. ბავშვს ჰქონდა საშუალება შეეცვალა რამოდენიმე პროფესია, მოესინჯა თავის სხვადასხვა სფეროში. იყო ეს სილამაზის სალონი, თუ ვთქვათ ვეტერინარის სამსახური და ასე შემდგომ. აი ამ ორი კომპონენტის შეჯამებით ჩვენ გავარკვიეთ, რომ ბავშვები არიან დღეს იქ, სადაც მათ ეს უნდათ და ისინი განავითარებენ თავიანთ მომავალს. თქვენ აღნიშნეთ ბატონი ალექსანდრე, კიდევ რამდენიმე კომპანია, ბიზნესი, კერძო პირები, რამდენად არიან აქტიურები და რა შეიძლება კიდევ დამატებით გაკეთდეს, რომ ამ პროექტის ახალი ეტაპის დაწყების შემთხვევაში და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება, ბატონი ალექსანდრეს მსგავსი იქნება კიდევ უფრო მეტი ადამიანი. თქვენ კითხავთ აუცილებლად იმ შედეგებზე, რომელიც გარდა სოციალური პასუხისმგებლობისა თქვენ მიიღეთ, რამდენად არსებობდა ეს შედეგები, მაგრამ ბატონ ნუკრი, რამდენად აქტიურია საზოგადოება და რამდენად ჭირდება საზოგადოებასაც მომზადება, რომ მსგავს პროექტებში ისინი იყვნენ ჩართულები და მეტი ინტერესი ჰქონდეთ საიმისოთ, რომ იაქტიურონ, შესაძლებლობა გააჩინონ და თავადაც მიიღონ სარგებელი. საოცარი შედეგებია, მინდა მოგახსენოთ და ძალიან გახარებული ვარ, რომ პრობლემა ამ ტიპის ახალგაზრდების დასაქმების საქართველოში არ არის. მთავარია ეს ახალგაზრდები იყვნენ ამისთვის მომზადებულები. და მათ პირველ რიგში ჭირდება სოციალური უნარების გაძლიერება და პროფესიული უნარების გაძლიერება. ერთადერთი რაც ხელშემწყობი ფაქტორი შეიძლება იყოს არის ის, რომ ამ სოციალურ საწარმოებს და მეწარმეებს ჭირდებათ საკანონმდებლო დონეზე მხარდაჭერა.
მათ ჭირდებათ გარკვეული შეღავათები. ისე როგორც ეს არის ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში, იქ სადაც ჩვენ ვიყავით. რეფორმის საკანონმდებლო მხარდაჭერა არის გარდაუვალი და აუცილებელი, რომ მათ შორის ქვეყნის ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის რაოდენობა გავზარდეთ. ეს ხომ აისახება ყველა დანარჩენზე, ვინც ამ ქვეყნის მოქალაქეა. რა თქმა უნდა, ამ კითხვაზე პასუხი არის შემდეგი. შეღავათი არის ორი ტიპის, ძირითადად ეს არის საგადასახადო შეღავათები და მეორე რესურსებზე წვდომის შეღავათები. საუბარია სხვადასხვა ტიპის გრანტებზე, სხვადასხვა ტიპის შეღავათიან კრედიტებზე და ასე შემდგომ. მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ საზოგადოებაში ეს არის თემა, რომელსაც ჭირდება პოპულარიზაცია. ბოლო კვლევები აჩვენებს, რომ დაახლოებით 600 გამოკითხული მეწარმიდან მხოლოდ 7%-ს აქვს რაიმე ტიპის ქველმოქმედება განხორციელებული საქართველოში. წარმოიდგინეთ, 93% მეწარმეების ამბობენ, რომ მათ არანაირი საქველმოქმედო აქცია არ გაუმართავთ. ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ეს ძალიან ცუდი ის თქვა შედეგია და ვფიქრობ, რომ რესურსი არსებობს ამ მიმართულებით, ჩვენ პრობლემა აღარ შეგხვედრია, სამწუხაროდ სჭირდება უფრო მეტი ყურადღების გამახვილება და პროპაგანდა. ეს არის ორმხრივი თანამშრომლობა, რომელიც მათ შორის იმ წუთის ეფექტთან ერთად მომავალში ამავე კომპანიებს და ზოგადად კერძო სტრუქტურებს მოუტანს სარგებელს. და აქედან გამომდინარე, ბატონო ალექსანდრე, თქვენგან მაინტერესებს თქვენთვის რატომ იყო საინტერესო, თქვენ რატომ გადაწყვეტეთ და დღეს რა შეგიძლიათ თქვათ, რომ გარდა იმისა, რომ ეს იყო თქვათ პირადი კმაყოფილების განცდის შესაძლებლობა, რომ ეს შევძელით და ასეთ პროექტში ჩართულები ვიყავით, არის თუ არა კერძო სექტორისათვის მომგებიანი მათ შორის ასეთი ახალგაზრდების მათთან ურთიერთობის თქვათ შესაძლებლობა და მათი მომავალში დასაქმების შესაძლებლობა თუ მათთვის რაღაცა ინფორმაციის და ცოდნის გადაცემა. მოდით ეს შევხედოთ, ორნაირად დავინახოთ ეს საკითხი. პირველი, სოციალური აქტიურობა, ეს რამდენად მომგებიანი საკითხია, მერწმუნეთ ეს უფრო ადამიანის ინდივიდუალიზმია და რამდენად ამით იღებს ის სიამოვნებას, იმიტომ რომ ის ადამიანი, მე ვფიქრობ, პირველ რიგში არ მოგეჩვენოთ, რომ ამას ძალიან ამაღლებული პათეტიკით ვიტყვი, სულიერად მაღლდება, იმიტომ რომ ის აკეთებს რაღაც ისეთ საქმეს. ხო, ეს რამდენად გაზომვადი პროდუქტია, ამაზე მე არ ვიმშელებ, ეს ძალიან ინდივიდუალურია, ალბათ შეიძლება ეს ვიღაცამ არც გაზომოს. მეორე მომენტი, მოდით ესე შევხედოთ, იმიტომ რომ ეს იმდენად სწორად არის დაყენებული ეს მექანიზმი, ეს არ არის რაღაცა ჰუმანიტარული აქცია, რომელიც მხოლოდ რაღაც პათეტიკაზე აწყობილი. ხო, არის ლაპარაკი ურთიერთსაქმიან თანამშრომლობაზე, ყალიბდება კომპანია, არის ამ უარსებობს, რა თქმა უნდა, იურიდიული საკითხები. ეს საკმაოდ ისეა, სწორად, ესეთი ევროპული სტანდარტით განსაზღვრული და გაწერილი. და მეორეც ერთი ახლა იგივე პირადად აი ჩემ კომპანიას აქვს თავისი მიზნები, როდესაც ახლა ჩვენ გვიწევს, უბრალოდ არ მინდა სარეკლამო გამოსვლა ჩამეთვალოს, მაგრამ უბრალოდ აქვს ძალიან ბევრი ისეთი მსხვილ პროექტებთან წვდომა, როდესაც ეს კომპანია ანვითარებს თავის აკეთებს მსხვილ პროექტებს და თუნდაც ერთ-ერთ სეგმენტში, რომელსაც უნდა რომ კიდევ მეტად ინვესტირებული იყოს, უფრო ძლიერი გახადოს ეს სფერო, ის იყვანს ამ შემთხვევაში მოწყვლად ბავშვებს, ასწავლის, ატრენინგებს და გარდა მაგისა ინვესტირდება დონორი ორგანიზაციისაგან, თუნდაც ახლა ჩვენ შემთხვევაში, გავაჟღერებ ესეთ იმას, რომ ჩვენ შევიძინეთ რობოტი. ეს რობოტი არის საწარმოო რობოტი, ძალიან საინტერესო მანქანა, შეიძლება ითქვას ევროპაშიც რომ ეს დღესდღეობით საკმაოდ მაღალი, ასე იგი სტანდარტის რობოტად ითვლება და ამ რობოტს რა თქმა უნდა ჭირდება სწავლება. წინანდელ შემთხვევაში ეს იქნება რკინის ნაჭერი, ხო? მან თუ დაუშვათ იქ პროგრამული უზრუნველყოფა, ბავშვები ამას სწავლობენ და ყველაზე მთავარი ისაა, რომ ის იმპულსი, რაც ბავშვი ამას რეალურად ეხება, პრაქტიკულად ხედავს, ეს სიძმარი არ არის მისთვის და უკვე სწავლობს ესეთ რთულ პროგრამირებას და ჩართულია ამ აქტიურობაში, იგივე პროფესიონალური გუნდის წევრებთან უკვე ჩათვალეთ, რომ შედეგი დგება და ჩვენთვის რა თქმა უნდა, მისგან მიღებული პროდუქტები მაღალი კონკურენციის პროდუქტია, საინტერესოა, მე თვითონ კინოტელევიზიის მხატვარი ვარ, შესაბამისად მჭირდება ასეთი ტიპის დეკორაციები, ოპერას ვაკეთებთ, რაღაცა თემებს, ანუ 3D ქანდაკებების ავტორები ხდებით, რომელიც მე ვფიქრობ, იგივე თქვენ ყველა ტელევიზიას გაალამაზებდა. ძალიან საინტერესო პროექტია და არწმუნებთ, კიდევ არაერთზე უკვე უშუალოდ ამ პროგრამის მონაწილეებთან ერთად გვექნება შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ. წარმატებებს გისურვებთ და წარმატებებს უსურვებთ თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც 68 თვის განმავლობაში აქტიურად იყო ჩართული კერძო სექტორიდან ამ პროგრამის ორგანიზატორებს და რა თქმა უნდა ახალგაზრდებს, რომელიც ამ ცოდნას მომავალში გამოიყენებენ და წარმატებები დღევანდელ დახურვის ცერემონიალზე.
თემაზე. ალექსანდრე კასრაძე სოციალური საწარმო 3D ეტისის ხელმძღვანელს ნუკრი მილორავას საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრის აფხაზეთის აღმასრულებელი დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რატომ დაიწყო TBC ბანკის საქმეზე მოკვლევა, ვინ იყო წყარო, რატომ განიხილებოდა 10 წლის დაძველების ტრანზაქცია და რითი ხელმძღვანელა ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსმა კითხვები ვალერიან ხასაშვილის მიმართ გუშინ პარლამენტში კიდევ ერთხელ დაისვა, ამჯერად ადრესატი საკანონმდებლო ორგანოში თავადაც იყო. განახლებული სტატისტიკით გასულ თვეში საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონის ქვეყნებიდან ყველაზე ხშირად გერმანიაში მიემგზავრებოდნენ. ამავე დროს საქართველოში ჩამოსული საერთაშორისო ვიზიტორების 26.9% ღამეს მეგობრის ნათესავის სახლში ათევდა. ბიზნესი ახლებები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი ვალერიან ხასაშვილი TBC ბანკთან დაკავშირებით პირველ კომენტარებს გუშინ პარლამენტში აკეთებდა. სიტყვა უხვი პასუხებით დეპუტატების კითხვებს არ მოჰყოლია, თუმცა საინტერესო იყო თავისთავად მისი გამოჩენა მედიის წინაშე. ვალერიან ხასაშვილი პარლამენტში მაშინ მივიდა, როცა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის რომან გოცირიძის კანონპროექტს განიხილავდნენ, რომელიც ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ეროვნულ ბანკში დაბრუნებას ითვალისწინებს. ხასაშვილი ამბობს, რომ TBC ბანკთან დაკავშირებით ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ქმედება სწორი იყო, თუმცა სამსახურის უფროსმა დეტალებზე საუბარი არ ისურვა. 11 წლის დაგვიანებით TBC ბანკის საქმე როგორ აღმოაჩინეთ? მექანიზმი გითხარით, იმ მოგიტანათ ეს ინფორმაცია, წერილი მოგწერეს, ან რაღაცა, თქვენ ხო სწორედ სამსახური არ ახართ? რაც შეეხება TBC-ს. TBC რა შეშებებს? არა, ნუ კითხვა იყო და ელემენტარულად რა. არქივ კონფიდენციალობის ნორმები პოზიცია თვითონ მორჩით რა. რის გამოც ამ საკითხს ვერ ჩავღრმავთ. და ისო ჩვენი ქმედება სწორი იყო, ეს დაადასტურა ვერ ვარ ამან სხვა შორის საერთაშორისო აუდიტორებაც. ანუ 11 წლის წინანდელი საქმე თქვენ არ იცოდით რომ იყო? თუ იცოდით და მალავ და როცა მასაზრისით ვერგი პასუხეთ მაგითხვაზე ელემენტებს მე დაიწყეთ ამ TBC-ის ბანკის. რატომ არ კონტაქტობს მედიასთან და როგორია ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელის სამუშაო პროცესი? ხასაშვილს პარლამენტში რამდენიმე თემაზე გუშინ კითხვები დაუსვეს. აგეროფინეთში ისევე როგორც საქართველოში ვიღაცა მარცის არ არის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ოფისი. რაღაცით ფინეთს გავართ უკვე, ეგეც კარგია. თქვენთან არსებობს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური? არ არსებობს. არასდროს არ ყოფილა ასეთ სამსახური ჩვენთან. და რატომ? თქვენ საზოგადოებისგან იზოლირებულობა რომელმა კანონმა დაგავალდებოდა? არანაირი იზოლირებულობა არ არსებობს ბუნებაში, ბატონო რომან. ადგომის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე დავინტერესდით რა ხდება თბილისის ბაზრებში და როგორ მიმდინარეობს წინასააღდგომო ვაჭრობა, რა გაძვირდა, რა გაიაფთა და როგორია მოსახლეობის განწყობა. დეტალებზე სასაუბროთ მარიამ და მე ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვიერთდეს მარიამ დილა მშვიდობის. სად ხარ, სად გადაწყვიტე რომ მოგეკითხა ეს ამბავი და რა ინფორმაცია შეგროვდა ამ დროისთვის? დილამშვიდობისა და აღდგომის მოახლოებასთან ერთად მთავარი საკითხი არის ფასები პროდუქციაზე და ის თუ რა დაგვიждდება წინასააღდგომო სუფრა. სწორედ ამის გასარკვევად ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით თბილისის ერთ-ერთი ცენტრალური ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გამოვკითხეთ როგორც მოქალაქეები, ასევე მოვაჭრეები და გაირკვა, რომ ფასები პროდუქციაზე გასულ წელთან შედარებით წელს მკვეთრად მომატებულია, ხოლო რაც შეეხება მომხმარებელთა რაოდენობას ის შემცირებულია. რაც შეეხება სააღდგომო სუფრას მინიმუმი რაც შეიძლება მომხმარებლებს დაუჩნდეს ეს არის 300 ლარი, მაქსიმალური ღირებულება კი დამოკიდებულია იმ პროდუქტების მრავალფეროვნებაზე, რომლებსაც თქვენ აირჩევთ სააღდგომო სუფრისთვის. უფრო კონკრეტულად ფასები მაგალითად ქათამზე არის 7 ლარი, თევზი კალმახი 12 ლარი ღირს, კვერცხი 55 ლარიდან 60 თეთრამდე მერყეობს, ხოლო ინდროს ფასი წინასააღდგომოდ ლარი-ნახევარი არის. რაც შეეხება საქსტატის მონაცემებს, სამომხმარებლო ფასების ინდექსთან დაკავშირებით ინფლაციის წლიური დონე გასულ წელთან შედარებით 3.7% არის მომატებული. აქედან ალკოჰოლური სასმელი და სურსათი 4.8% არის მომატებული. ფასები მომატებულია ასევე ბოსტნეულზე და ბახჩეულზე 19.8%-ით. თევზი გაძვირებული არის
12.9%-ით, პური და პურფუნთუშეული გაძვირებული არის 10.9%-ით, ასევე ფასი მომატებული არის ხორცზე და ხორც პროდუქტებზე 4.2%-ით, რაც შეეხება ფასების კლებას, ფასი შემცირებული არის ხილზე და ყურძენზე 23.3%-ით. ასეთი არის საქსტატის მონაცემები, ხოლო ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ უშუალოდ ბაზარში არსებული მდგომარეობა და ფასები პროდუქციაზე თუ როგორ აფასებენ მას, როგორც მოვაჭრები, ასევე მოქალაქეები. ოთხობდები ახლა ყველაფერზეა ქართველი კაცი, სუფრაზე, პამიდორი უნდა, კიტრი უნდა, ტყემალი ახალი შემოსულია, ისი ყველაფერი უნდა და ყველაფერი ძვირია. ყველაზე მეტად რომელ პროდუქცია ფასი მომატებული? ხაღზე, ნიორზე, კარტოფილზე, ძველ კარტოფილზე. მომხმარებელი შემცირებულია? ძალიან. გაძვირებულია, ძალიან გაძვირებულია ფასები. ვერ ყიდულობთ ვერაფერს. მომატებულია საერთოდ ყველაფერი, იმიტომ რომ ყოველთვის ასე ხდება ამ დროს. ეს იყო მარიამ ადამიან, ტექნიკური ხარვის გამო ვერ მოვახერხეთ სრულად ინფორმაციის მოწოდება, რომელიც უკავშირდებოდა ფასებს, თუმცა აქვე შეგახსენებთ, რომ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ და გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციამ მოსახლეობას წარუდგინეს და მოუწოდეს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რომ თავის შეეკავონ ხორცის და ხორცის პროდუქტების და კვერცხის შეძენისაგან ისეთ ადგილებში, სადაც არ არის დაცული ჰიგიენური ნორმები, პროდუქტის შენახვის პირობები და ასე შემდეგ. ხორცის შეძენისას მათივე ინფორმაციით მომხმარებელმა ყურადღება უნდა მიაქცევს ისეთ გარემოებებს, როგორიც არის სისუფთავე, სადაც ხორცი ინახება, დახურულ მაცივარში უნდა ინახებოდეს აუცილებლად და შესაბამისი ტემპერატურული რეჟიმის დაცვით, რომელიც განსაზღვრულია 2-დან 6 გრადუსამდე, ხოლო შენახვის ვადა არის განსაზღვრული 48 საათით. ასეთი ამბები არის წინა საღდგომოდ, ჩვენ კი ვიდრე უქმეებით ტკბობას დავიწყებდეთ, ბიზნეს სიახლეების დანარჩენი ამბები უნდა წარმოგიდგნოთ, თუ სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის იქნება კონსენსუსი, რომ არ გჭირდება ჰიდროელექტროსადგურები, ჩვენს შესაბამისად მივყვებით ამას, ამასთან დაკავშირებით კომპანია ფერის გენერალურმა დირექტორმა ლაშა იორდანიშვილმა პანკიში განვითარებული მოვლენების კომენტირებისას გუშინ განაცხადა. კითხვაზე აპირებს თუ არა კომპანია მოსახლეობასთან მოლაპარაკებების გაგრძელებას, იორდანიშვილი განმარტავს, რომ კონკრეტული გეგმა არ აქვთ და გაიზიარებენ იმ გადაწყვეტილებას, რასაც სახელმწიფო და საზოგადოება მიიღებს. მისივე ინფორმაციით შექმნილ ვითარებაში ყველაზე მეტად მისი კომპანიაა დაზარალებული. ჩვენ ვართ შოკირებული ამ მოვლენებიდან გამომდინარე. ძალიან მძიმე დღეები გადავიარეთ, მოგეხსენებათ. ასე რომ რაღაც ეხა ეს მე არ ვთვლი რომ ეს არის მხოლოდ ერთი ჩვენი ინვესტორი კომპანიის გადასაწყვეტი, თუ როგორ გაგრძელდეს, იქ მოლაპარაკება იქნება, ეს ისო საერთოდ გაშერება იქნება, გაგრძელება იქნება, თუ როგორ იქნება, ეს იქნება ალბათ ერთიანი პოზიცია სახელმწიფოსი, თანაინვესტირების ფონდი არის ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი ონის კასკადთან დაკავშირებით. თამაში რამე პრობლემატურს ხედავთ? გასულ თვეში საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონის ქვეყნებიდან ყველაზე ხშირად გერმანიაში მიემგზავრებოდნენ. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს 2019 წლის მარტის სტატისტიკაში ამოიკითხავთ ინფორმაციას. მარტში გერმანიაში საქართველოს მოქალაქეთა გასვლების რაოდენობა 6056 იყო, მას საბერძნეთი მოსდევს 3730 გამგზავრებით, მესამე ადგილზე კი 3185 გასვლით პოლონეთი ხვდება. 2018 წელს საქართველოში ჩამოსული საერთაშორისო ვიზიტორების მიერ ყველაზე მეტი ღამისთევა 99.6% სასტუმროებში დაფიქსირდა. PMCG-ის კვლევის მიხედვით ქვეყანაში ჩამოსული საერთაშორისო ვიზიტორების 26.9% კი მეგობრეს ან ნათესავის სახლში ათევდა ღამეს. 12.7% საოჯახო სასტუმროებით სარგებლობდა, ხოლო ნაქირავი ბინაში ტურისტებიდან 11.7% გადაწყვიტა გაჩერება. რომ საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორების მიერ გატარებულ ჯამურ ღამისთევათა რაოდენობაში მეგობრებთან და ნათესავების სახლში გატარებული ღამისთევების წილი 2015 წლიდან მცირდება. კვლევის მიხედვით, რომელიც PMCG-მ წარმოადგინა 2015-დან 2018 წლამდე საერთაშორისო ვიზიტორების მიერ საქართველოში გატარებულ ღამისთევათა რაოდენობაში ყველაზე დიდი წილი მეგობრების და ნათესავების სახლში გატარებულ ღამისთევათა რაოდენობაზე მოდიოდა. 2018 წელს კი პირველი წელი იყო, როდესაც ამ მონაცემებში სასტუმროში გათენებულ ღამისთევათა წილმა გადააჭარბა მონაცემს.
სადისტრიბუციო კომპანიებსა და მსხვილ საცალო საბითუმო სავაჭრო ობიექტებს შორის ურთიერთობა რეგულირებადი გახდება. ამასთან დაკავშირებით BMG-სთან დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა იბა ჭყონიამ ისაუბრა და აღნიშნა, რომ შესაბამის განპროექტზე მუშაობაში როგორც ასოციაცია, ასევე საქართველოს პარლამენტია ჩართული. მისივე თქმით, რეგულაციების აღზრულება კონკურენციის სააგენტოს უნდა დაეკისროს. არაერთხელ გვისაუბრია არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც არის სადისტრიბუციო კომპანიებს და რიტეილ სექტორს შორის. ეს პრობლემები უფრო და უფრო ღრმავდება, რაც უფრო მეტად იზრდება რიტეილ სექტორი, ქსელური სავაჭრო ობიექტები და ჰიპერმარკეტები. ამიტომ დღევანდელ დღეს ბაზარზე სიტუაციის დარეგულირების ერთადერთი შანსი არის გარკვეული რეგულაცია თუ იარსებებს. რეგულაციაში საკმაოდ გვეხმარება ჩვენ საკანონმდებლო ორგანო პარლამენტთან აქტიურად მუშაობთ და ჩართული არის იურისტების ჯგუფი, არის ჩართული ევროინტეგრაციის კომიტეტი და გარკვეულ წილად თვლით, რომ უნდა ჩაერთოს აგრეთვე კონკურენციის სააგენტო და მას უნდა დაევალოს ზედამხედველობა. გარკვეული მონახაზი იქნება უკვე ზაფხულის პერიოდში და წლის ბოლოს შევა ძალაში ეს რეგულაცია. მაღალმთიანი დასახლებების განვითარების ფონდის ბიუჯეტი წელს 20 მილიონი ლარია. თანხას მთავრობა მეტწილად ისევ სამინისტროებს უნაწილებს, რომ თავიანთ სახელმწიფო პროგრამებში მთის მაცხოვრებლებისათვის მეტი რესურსი გაითვალისწინონ, ვიდრე ეს თავიანთ ბიუჯეტში აქვთ. როგორც ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ დეპუტატებს აუხსნა ამ ფონდიდან 8 მილიონ ლარზე მეტს მაღალმთიან რეგიონების საჭიროებაზე, ისევე ინფრასტრუქტურის სამინისტრო დახარჯავს დაახლოებით 10 მილიონს კი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. უფრო კონკრეტულად, როგორც მინისტრის მოადგილე მზია გიორგობიანი ამბობს, 10 მილიონზე მეტი რძის გადამამუშავებელი, ასევე ღვინის საწარმოების შექმნისთვის და სათიბ საძოვრების მოვლა შენახვისათვის დაიხარჯება. 1 მილიონი დუშეთის რაიონში 3 სკოლა-პანსიონის რეაბილიტაციას მოხმარდება, 2 მილიონი ლარი კი იმ 200 ოჯახისათვის მზის პანელების გადასაცემად არის გათვალისწინებული, რომელთაც ელექტროენერგია არ აქვთ. მზის პანელების შესაძენად მალე ტენდერი გამოცხადდება და წლის ბოლომდე მოსახლეობის ნაწილი მათ უკვე მიიღებს. ფონდიდან დანარჩენი თანხა სოციალურ და ინფრასტრუქტურულ საჭიროებებზე იქნება გათვლილი. გადაცემა როგორც ესეთი მუნიციპალიტეტების მიერ მოხდება, ხოლო მოვლა შენახვაც ასევე სატენდეროში იქნება ჩადებული სატენდერო წინადადებებში და თვითონ ის კომპანია უზრუნველყოფს როგორც დამონტაჟებას, ასევე მის მოვლა შენახვას ამ მზის პანელების. ეს იქნება კილოვატ-ნახევრიანი, რომელიც საშუალებას იძლევა მათ შორის მაცივრის, ტელევიზორის, გამათბობლის, წყლის გამათბობლის ჩართვის საშუალებას, ასე რომ ის პირველად იმოხმარებისთვის, რაც რეალურად ერთ მოსახლეს ჭირდება თავისი საყოფაცხოვრებო მოხმარებისთვის იქნება უზრუნველყოფილი. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით შესაძლოა მაღალმთიან დასახლებაში მუდმივად მცხოვრები პირის სტატუსის მისანიჭებლად წლის განმავლობაში 9 თვის ვადით ფაქტობრივად ცხოვრება ფიზიკური პირისთვის საჭირო აღარ იყოს. არის განსხვავებული გეგმებიც. ერთი ინიციატივა ეს გახლავთ გამყოფ ხაზთან მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული დასახლებებთან დაკავშირებით. ესეთი დასახლებები გახლავთ 19 დასახლება, რომელიც აკმაყოფილებს 800 ჰიფსომეტრიულ სიმაღლეს და მათთვის ვფიქრობთ მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭებას. ისეთი მუნიციპალიტეტები, რომელშიც შესული დასახლებების 80% სტატუსით სარგებლობს, დანარჩენ 20%-საც მიენიჭოს სტატუსი გარკვეული პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში. TBC ბანკის ინიციატივით კი მაკროეკონომიკური მიმოხილვის შესახებ პრეზენტაცია გაიმართა გუშინ. მას TBC ბანკის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია უძღვებოდა, რომელმაც ქვეყანაში მაკროეკონომიკის მიმართულებით არსებული ძირითადი მაჩვენებლების დინამიკის და პროგნოზების შესახებ ისაუბრა. რა მოლოდინები აქვს TBC ბანკის ეკონომისტთა ჯგუფს 2019 წელს და როგორ აფასებენ ისინი გასულ 2018 ამასთან დაკავშირებით, ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. ევროსა და დოლარის შედარებითი რისკიანობის შეფასება, ეკონომიკური ზრდა, ლარის გაცვლითი კურსის პროგნოზები და დაკრედიტების ტენდენციები. ეს ის მთავარი საკითხებია, რომელიც TBC ბანკის ეკონომისტთა ჯგუფმა გუშინ თავიანთ კლიენტებს წარუდგინა. როგორც TBC ბანკის ეკონომისტები ვარაუდობენ, დაკრედიტების 15%-იანი ზრდის შემთხვევაში მთლიანი შიდა პროდუქტი 5.4%-ით გაიზრდება, ხოლო იმ შემთხვევაში თუ დაკრედიტების ნაწილში 12%-იანი ზრდა იქნება, ეკონომიკა 4.7%-ით გაიზრდება. მოლოდინი არის, რომ
GDP-ის რეალური ზრდა 2019 წელს იქნება 4.7-5.4%-ის ფარგლებში, რაც შეეხება რაც ალბათ საინტერესო იქნება, იმიტომ რომ დღეს ჩვენ დაპატიჟებული ვყავს როგორც TBC ბანკის კორპორატიული ბიზნესის მომხმარებლები, ასევე თქვა ფიზიკური პირები მომხმარებლები და გვინდა ესეთი შეხვედრები ტრადიციად ვაქციოთ. ჩვენ გვინდა რომ წელიწადში ორჯერ მინიმუმ ვაქციოთ, ასე თქვა ტრადიციული შეხვედრა, სადაც მაკროეკონომიკურ როგორც შედეგებს ამავე დროს TBC-ის და ასე თქვა ჩვენ ხედავს და პროგნოზებს გაუზიარებთ ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენი მოლოდინი არის რომ 2019 წელს თქვა საბანკო სექტორის დაიქნება 12-15%-ის ფარგლებში. TBC ბანკის მიმოხილვის მიხედვით საქართველოს ეკონომიკა და მისი ეკონომიკური პარტნიორები უფრო მეტად არიან დამოკიდებული ევროზე, ვიდრე ამერიკულ დოლარზე. ეკონომისტების აზრით ლარის კურსის გამყარება განსაკუთრებით დოლართან მიმართებაშია მოსალოდნელი. ეს პრაქტიკა უკვე დიდი ხანია დავნერგეთ, ანუ ინდივიდუალურად ხვდებით კლიენტებს და მათ ყველა მათგანს აუცილებლად აინტერესებს აი მაკროეკონომიკური გარემოს გარკვეული ასე ვთქვათ ინკორპორირება, რასაც ქვია, რომ ეს რაღაცნაირად ჩართონ და ასახონ თავის ყოველდღიურ და თავის ყოველდღიურ გადაწყვეტილებებში და ასევე საშუალებიან გეგმებში. რაც შეეხება ეკონომიკის დასს საქართველოში, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ რა თქმა უნდა ახალი მარეგულირებული ჩარჩოს გამო დაკრედიტების თემი გარკვეულწილად შემცირდება, თუმცა ვფიქრობთ, რომ 2018 წლისგან განსხვავებით ანუ ფისკალური სტიმული იქნება ძალიან ძლიერი და ასე ვთქვათ ეს ფაქტორი დააბალანსებს შედარებით ნაკლებ დაკრედიტებას. TBC ბანკის მაკროეკონომიკურ მიმოხილვას, რომელსაც ბანკის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია უძღვებოდა, TBC ბანკის მომხმარებლები ესწრებოდნენ, რომელთაც საშუალება ჰქონდათ მათთვის საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაცია მიეღოთ, რაც როგორც ისინი ამბობენ, საკუთარი ბიზნეს საქმიანობის დაგეგმვაში დაეხმარებათ. რაც შეეხება ინფორმაციას, აღმოცემული იყო ორი მნიშვნელოვანი ნაწილი. პირველი, რომ ძირითადი ჩვენი სავაჭრო ურთიერთობები არის ევროში, რაც ჩემთვის ახალი იყო და მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი იყო, რომელიც იქნება ეს ლარის პროგნოზი გამომდინარე ჩვენი ეკონომიური ზრდიდან. ეს მნიშვნელოვანი არის საერთოდ პროგნოზების და ბიუჯეტის შედგენის დროს. TBC ბანკის მენეჯმენტის თქმით, მსგავსი ტიპის შეხვედრები ტრადიციულ ხასიათს მიიღებს და წელიწადში მინიმუმ ორჯერ ჩატარდება, რათა ბანკის მომხმარებლები ქვეყანაში არსებული მაკროეკონომიკური პროგნოზების საქმის კურსში იყვნენ და გაუთვალისწინებელი რისკების თავიდან აცილება მოახერხონ. ახლა უკვე იმერეთში ვინაცვლებთ ქალაქ ქუთაისში. ყოველთვის ცნობილია, რომ თბილისი და ბათუმი ტურისტებისათვის სულ უფრო მიმზიდველი ხდება. ამას რიცხობი ადასტურებენ. საინტერესოა რა მდგომარეობა ამ მიმართულებით იმერეთში. დეტალებს ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, რომელიც გვერდება საქმიანი დილის სტუდიაში. ანუკა, რა ხდება ქუთაისში? გაიზარდა თუ რა ტურისტული ნაკადები? მით უმეტეს აეროპორტი საკმაოდ საინტერესო შედეგებს გვაძლევს. ანა, ქუთაისის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, მათი სერვისით 2019 წლის პირველ კვარტალში პოლონეთის 465 მოქალაქე მისარგებლა. პოლონეთს კი ისეთი ქვეყნების მოქალაქეები მოსდევენ, როგორებიცაა ლატვია, გერმანია, რუსეთი, ლიეტუვა და გაერთიანებული სამეფო. ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის ვიზიტორების საერთო რაოდენობა მარტში 783-ს უტოლდება და ეს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 227-ით მეტია. ტურიზმის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი დასაბინავებელი ადგილებია. ამ მიმართულებით ქალაქში 13 მაღალბიუჯეტიანი, 45 საშუალო ბიუჯეტიანი და 76 დაბალ ბიუჯეტიანი სასტუმროა. ამასთან ტურისტული საინფორმაციო ცენტრის მონაცემებით ქუთაისში ამ ეტაპზე 3 აპარტამენტი, 1 აპარტ-ოტელი, 1 ბუტიკის ტიპის სასტუმრო, 62 საოჯახო სასტუმრო, 63 სასტუმრო, 4 სასტუმრო სახლი და 18 ჰოსტელია. ამ რაოდენობას კი სულ ცოტა ხნის წინ კიდევ 1 ჰოსტელი განსხვავებული სახელწოდებით და კონცეფციით შეებადა. შავი პომიდორი, ასე ქვია ჰოსტელს, რომელიც თბილისელმა გოგონებმა სულ ცოტა ხნის წინ გახსნეს და მისი მართვა თბილისთან დისტანციურად თავიანთი სამსახურეობრივი მოვალეობების პარალელურად გადაწყვეტეს. ჰოსტელის დამფუძნებლებს ერელე ზამთარაძეს და მარიამ რამიშვილს ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში მასპინძლობთ. დილა მშვიდობისა გოგონებო და მადლობას გიხდით. პირველ რიგში რომ ადრიანად მოხვედით ჩვენთან ესეთ საინტერესო თემაზე სასაუბრეთ. მინდა დავიწყო პირველად რატომ შავი პომიდორი და რატომ მაინც და მაინც ქუთაისი. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ. პირველ რიგში შავი პომიდორი შეიქმნა იმ იდეით, რომ გვინდა და შეგვეთავაზებინა რაღაც საინტერესო ახალი დასარჩენის სივრცე ქუთაისისთვის, რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს და ვფიქრობთ, რომ იყო ნიშა ასეთი ობიექტისა. ეს არის ვინტაჟური ტიპის ჰოსტელი, რომელიც აერთიანებს 5 ნომერს და ღვინის ბარს. გვინდა და
5 ნომერში არის გაერთიანებული როგორც სტანდარტული ორადგილიანი ნომრები, ასევე დორმები, ეგრეთ წოდებული საერთო ოთახები. ჩვენ გვინდა და შეგვექმნა სივრცე ახალგაზრდების ახალი თავშეყრის ადგილი, ამიტომ ბარის იდეაც დავამატეთ ამ ყველაფერს. ჯამში ჩვენი ჰოსტელი გათვლილია 30 სტუმარზე და ძალიან გვინდა ეს თავიდანვე ჩავიფიქრეთ მე და მარიამ, რომ ეს მარტო ბიზნესი არ იქნებოდა, გვინდა და შეგვექმნა პლატფორმა იმისთვის, რომ ახალგაზრდები, არა მარტო თქვა ტურისტები, არამედ ახალგაზრდები შეკრებილიყვნენ გვემასპინძლა ღონისძიებებისთვის და ეს დაგეგმილიც გვაქვს, რომ გვინდა გარკვეული ვორქშოპები და საინტერესო ადამიანები გავაცნოთ, ასე ვთქვათ, იქაურ ახალგაზრდებს და ვფიქრობთ ბარის სივრცეს ჩვენი ეზო ამაში ძალიან დაგვეხმარება. რატომ ქუთაისი საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს ამ ქალაქს ტურისტულად იყოს მიმზიდველი საკმაოდ ერთგვარი საქართველოს გულია ახლოს არის ზღვაც მთაც ძალიან ბევრი ადამიანი გეგმავს ჩამოდის ქუთაისში შემდეგ მიდის მესტიაში არ ვიცი აქეთ აღმოსავლეთში ფრენები ძალიან გაამარტივეს ყველაფერი დაახლოებით 27 ქალაქიდან არის ფრენა ქუთაისიდან და ქუთაისში და გარდა ამისა დაცული ტერიტორიების რაც ინფრასტრუქტურა რომელიც განვითარდა საკმაოდ კარგად ისახება როგორც რეგიონის განვითარებაზე და ჩვენც დავინახეთ რომ არსებობდა ნიშა ესეთი დასარჩენის როგორც არის შავი პომიდორი რომელიც აერთიანებს რაღაც კომპონენტებს კარგ სერვისს ჩვენი აზრით ასე ვთქვათ, ჩვენ გვინდა შევთავაზოთ რეგიონისთვის საუკეთესო სერვისი, გარდა ამისა, საინტერესო ინტერიერს და დიზაინს, ის ავეჯი, რომელიც არის ჩვენთან, ის ყველაფერი გამოვისყიდეთ იქ ოჯახებიდან, რაც შევაგროვეთ და გვინდა რაც საინტერესო და ძველებური გარემო შეგვექმნა, ისეთი როგორც იყო ეს სახლი რეალურად მაშინაც ვიპოვეთ. გარდა ამისა, ვფიქრობთ, რომ ბარი, ის საერთო სარგებლობის სივრცეები, არ ვიცი, პატარა ბიბლიოთეკა, რომელიც მოვაწყეთ, ბორდ გეიმების სივრცე, რაღაც მომენტში უფრო გაახალისებს ჩვენს გარემოს და და ხო ეს არის ჩვენ და კარგი ლოკაცია ასე ვთქვათ ჩვენ ვართ ისტორიულ უბანში მესხეთის თეატრთან ზოგადად მოედანზე და ვფიქრობთ რომ ამ კომპონენტების ერთობლიობა რაღაც საინტერესო ღვთის შავს პორტს. ჩვენ სტატისტიკა ვახსენეთ მანამდე თუ რამდენი სასტუმროა და რამდენი დასარჩენი ადგილია ქუთაისში. ამის გათვალისწინებით კონკურენციას როგორ შეაფასებდით თუნდაც იქ ადგილზე ქუთაისში, ანუ რა არის თავი თავი უპირატესობა თქვენი სასტუმროსი და ამ მიმართულებით კონკურენციას თუ გიწევენ უკვე არსებული სასტუმროები ადგილს. მადლობა. რა თქმა უნდა, იმასთან ერთად რომ ქუთაისი ტურისტულად ძალიან ვითარდება, ძალიან ბევრი იზრდება ტურისტების რაოდენობა, რა თქმა უნდა იზრდება ყველაზე მეტად guest house-ების რაოდენობაც და კონკურენცია საკმაოდ მაღალია, თუმცა ვფიქრობთ რომ ჩვენი ჰოსტელი ბევრი კომპონენტით არის გამორჩეული და ვფიქრობთ რომ უნიკალურია, ну, ყოველ შემთხვევაში ადგილობრივ ბაზარზე ქუთაისში. ტურისტებისგან თუ არის დაინტერესება, თუ უფრო მაგალითად საქართველოს მოქალაქეები უფრო ხშირად გსტუმრობენ თუ ტურისტები, იმიტომ რომ ჩვენ ვახსენეთ რომ ყველაზე მეტი ბოლო 3 თვის განმავლობაში პოლონეთის მოქალაქე სტუმრა ქუთაისს და ამიტომ ამ მიმართულებით რომ განვიხილოთ, ანუ ტურისტებისგან დაინტერესება რამდენად მაღალია. ჩვენ თავიდანვე გათვლა გქონდა რომ ჩვენ ჰოსტელში დარჩებოდნენ არა მხოლოდ უცხოელი ტურისტები, არამედ ქართველებიც. ერთი ფაქტორია რომ რა თქმა უნდა ქუთაისის აეროპორტით საქართველოს მოქალაქეებიც სარგებლობენ, შესაბამისად ხშირად მათაც სჭირდებათ ან დავშოთ თუ თბილისიდან მიდიან სადმე დასარჩენი გაფრენამდე ან გაფრენის შემდეგ. ესეც დავიწყეთ პირველი სტუმრები ყავდნენ ქართველები და თავიდან არც ვეღოდით ამ ქაოსური ძალიან ისეთი ხანგრძლივი შრომის შემდეგ, როდესაც მართლაც გავხსენით, პირველი ჯავშნები ძალიან ემოციური იყო ჩვენთვის და მართლა არ ვეღოდით, რომ ჯავშნები გვემატება და გვემატება. უახლოესი 2 კვირა გვინდა თქვა, რომ სრულად დაკავებული გვაქვს და მივიღეთ ჯავშნები დეკემბრის და რა ვიცი, აგვისტოს თვეებშიც კი. კომუნიკაციას როგორ ამყარებთ ტურისტებთან, ანუ რა საკომუნიკაციო არხებს იყენებთ ამ მიმართულებით, რომ მაგალითად ტურისტებმა დაჯავშნონ კონკრეტულად შავ პომიდორში ნომერი. როგორც თქვით და აღნიშნეთ, ჩვენ დისტანციურად გვიწევს ამ ყველაფრის კეთება. ეს თან ძალიან რთული იყო თავიდან, მაგრამ თან რაღაც მომენტში ძალიან საინტერესო. იმიტომ ჩვენს გვაინტერესებდა ეს როგორ შეიძლება მოხდეს და შევეჭიდეთ, ასე ვთქვათ, ამ ამბავს, იმიტომ რომ ეს ასე მოხდა, სხვანაირად არ გამოდიოდა. შესაბამისად, ეხლა საკომუნიკაციოდ, რა თქმა უნდა, ვიყენებთ სტანდარტულად ყველა იმ booking.com-ს, Airbnb-ს, Hostel World-ს, სოციალურ ქსელებსაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საჭირო, ასე ვთქვათ, გარდა ამისა
ჩვენი ვფიქრობთ მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება თქვა ბლოგერები, ახალგაზრდა ადამიანები, ფოტოგრაფები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში, ან ჩვენს გვინდა რომ თქვა ჩვენთან ჩამოვიდნენ და გარკვეულ რაც საინტერესო მასალა მოამზადონ როგორც ქუთაისის რეგიონზე და გვინდა რომ აი ამ მიმართულებითაც უფრო გავაქტიურდეთ რომ ახალგაზრდა მოგზაურები, ამ სფეროს ადამიანები მოვიკრიბოთ ასე ვთქვათ გარშემო და ძირითადად ხო ასეა დასაჯავშნაის საიტებზე თითქოს არის ჩვენ თავიდანვე ვიცოდით რომ თვითონ პროდუქტი უნდა ყოფილიყო საინტერესო, იმიტომ რომ ამ სფეროში მნიშვნელოვანია ძალიან რომ რაღაც იდეა გქონდეს და ჩვენს შევეცადეთ რომ საკმაოდ დიდი იდეა ჩაგვედო ამაში ვიზუალურადაც ძალიან მნიშვნელოვანია ის ფოტომასალა რომელსაც შენ ამზადებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჯავშნის უბრალოდ ფოტოებიდან გამომდინარე და თან გვინდა და რომ ჩვენი თუნდაც სოციალური მედია რაღაც ცოტა სახალისოდ წაგვემართა, სულ რაღაცა ვცდილობთ რომ ძალიან მარტივ ენაზე გქონდეს კომუნიკაცია და ვფიქრობთ რომ ჩვენი სახელიც ბევრ რაღაცაში გვეხმარება, იმიტომ რომ რაღაც საინტერესო სახელი უცხოელებისთვის მით უმეტეს რაღაცა black tomato იმერეთში ცოტათი ესეთია უცნაური, ამიტომ ვფიქრობთ ესეც იყო ჩვენი ჩანაფიქრი რეალურად, გვინდა და რომ სიმარტივესთან ერთად ყოფილიყო საინტერესოდ შეიძლება სახელის გამო ჩამოხვიდე სადღაც იმიტომ გაინტერესებს ხო? იმის გათვალისწინებით რომ დისტანციურად მართავთ. იქ ადგილზე რა რაოდენობის ადამიანი დაასაქმეთ, რომელიც გეხმარებიან ამ მართვის ადმინისტრაციულ საკითხებში, ასე ვთქვათ. ადგილზე ყავს 3 რეცეპციონისტი და 1 დიასახლისი, რომელიც საუზმეს და სისუფთავეს უზრუნველყოფს სახლში. ძალიან გვიხარია, რომ ძალიან კარგ ადამიანებს შევხვდით და ზოგადად ქუთაისში გამორჩეულია ეს ხალხი, ყველას აქვს ძალიან კარგი იუმორი და ძალიან სასიამოვნოა მათთან ურთიერთობა და ჩვენთვისაც ეს გვიმარტივებს ძალიან საქმეს. რაც შეეხება იმას, რომ დისტანციურად უმართავთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა თავისუფალ დროს რასაც კი გამოვნახავთ ვართ იქ, ყოველ შაბათ კვირას. თავიდან ისე ვფიქრობდით, რომ რაღაც გავინაწილებდით, მაგრამ ეხლა რეალურად როდესაც მართლაც გვაქვს ჰოსტელი, ვერც ვჩერდებით თბილისში, ორივე ყოველთვის მივიდივართ, როცა ამის საშუალება გვაქვს, როცა ვახერხებთ კვირის დღეებშიც, რა თქმა უნდა. თუმცა ვფიქრობთ, რომ საკმაოდ კარგად მოვახერხეთ ყოველ შემთხვევაში აქამდე. შეგვემუშავებინა ისეთი მართვის მექანიზმები, რომ ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის და იმედი გვაქვს. რთული არ არის რეალურად დისტანციურად მართოს სასტუმრო და პარალელურად აქ შენ სამსახურებრივი მოვალეობები შეესროლა. იცით როგორ არის ჩვენი აზრით, იმდენად ჩვენი ცხოვრების ნაწილი გახდა black tomato, რომ უბრალოდ ჩვენთვის ყველა წუთი, რაც კი შეგვიძლია რომ მას მოახმაროთ, რა თქმა უნდა, ამ საქმეს ვაკეთებთ და ძალიან დიდი мотиваციას გვაძლევს ეს, რომ პირველად გვაქვს ჩვენი საკუთარი ბიზნესი. ინვესტიციის მოზიდვა საიდან მოახერხეთ და რა რაოდენობის ინვესტიცია დაიხარჯა კონკრეტულად, განხორციელდა კონკრეტულად ამ სასტუმროს გახსნა, ასე ვთქვათ, სასტუმრომდე რეალურად სასტუმროს სახე რომ მიიღო, თუნდაც იმ ძველ სახლს, რომელიც თქვენ იჯარით აიღეთ თუ იქირავეთ და ანუ საერთო ჯამში რა რაოდენობის ინვესტიცია განახორციელებთ და საიდან მოახერხეთ რა თქმა უნდა ამ სახსრების მოძიება. ჩვენი რეალურად ჩვენი სახსრები არის ჩემი და მარიამის სესხი, რომელიც გავაკეთეთ, აი ასე პირდაპირ ჩვენ არ გვყავს ასე ვთქვათ ინვესტორი, უბრალოდ გაგვიჩნდა ეს იდეა და ძალიან მოგვეწონა და თან ბავშვობის მეგობრები ვართ და ძალიან დიდი რწმენა გვაქვს ერთმანეთის იმისა, რომ ვთქვათ ორივე დავეხარჯებოდით. ამაში ამიტომ გადავწყვეტ რომ ხელა რისკზე წავსულიყავით და ჩვეულებრივად გავაკეთეთ სესხი, ეს არ არის ბიზნეს სესხი, ეს არის ჩვეულებრივი ჩვენი სამოხმარებო სესხები, რომლებიც გავაკეთეთ იმისთვის, რომ დაგვეწყო ეს საქმე და ეხლა ამ ეტაპზე ჩვენი ჯამური ინვესტიცია სადღაც არის ალბათ $20,000-მდე, რაც ეხლა ამ ეტაპზე არის დახარჯული და კიდევ მოითხოვს რა თქმა უნდა ეს ბიზნესის განვითარებას და ჩვენი ხედვაც ისეთია, რომ ამ ეტაპზე ყველანაირი სახსრები მოხმარდება ისევ ბიზნესის განვითარებას, იმიტომ რომ ის ჩვენი დიდი გეგმები, რაც გვინდა რომ რეალურად შევქმნათ ახალი თავშეყრის ადგილი და რაღაც ახალი საინტერესო სივრცე, ამას ჭირდება შრომასთან ერთად რა თქმა უნდა ფინანსური უზრუნველყოფა. როგორ აპირებს შავი პომიდორი განვითარებას? რეალურად სამომავლო გეგმები როგორია თქვენი ამ მიმართულებით? ჩვენ სამომავლო გეგმები პირველ რიგში ახლა გვაქვს ჰოსტელი, რეალურად სტუმრებს, ტურისტებს შეუძლიათ დარჩენა, თუმცა ბარი არის ამ ეტაპზე კეთების პროცესში, ასე ვთქვათ, და ვფიქრობთ, რომ ამ ზაფხულს გავხსნით ბარსაც. და გარდა ამისა, იმისთვის, რომ ჰოსტელი იყოს ძალიან ცოცხალი ორგანიზმი და რაღაც არ დაძველდეს, არ იყოს რაღაც მოსაბეზრებელი, რა თქმა უნდა, მუდმივად ვაპირებთ თუნდაც ჩვენს
ბიბლიოთეკის გამდიდრებას, სამაგიდო თამაშების დამატებას და ესეთ წრულ ძალიან ბევრ რამეს ინტერიერის გამოცოცხლებას და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ პირველ რიგში და ასე რომ მგონი თუ გადავწყვეტ ქუთაისში ჩამოსვლას აუცილებლად გესტუმრებით, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ერთ-ერთი განსხვავებულია კონკრეტულად ქუთაისის მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ჰოსტელი შავი პომიდორის დამფუძნებლები ელინე სამთარაძე და მარიამ რამიშვილი. მადლობა ანუკა შენ მასპინძლობისათვის და მადლობა სტუმრებს იმისათვის რომ იყვნენ ჩვენთან ერთად ქუთაისში და სულ რამდენიმე წუთში ჩვენ ახლა ბათუმისკენ გადავინაცვლებთ, ოღონდ რეკლამა უნდა ვნახოთ იქამდე და გადავხედოთ მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზს. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანი დილის ეთერში ბექაბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით და როგორც გითხარით ბათუმისკენ უნდა გადავინაცვლოთ. რამდენიმე დღის წინ ბათუმელებმა მცირე ბიზნესის წარმომადგენლება მომსახურების სფეროდან თბილისში ჩამოსვლა და აქციის გამართვა სახელმწიფო კანცელარიასთან გადაწყვეტეს. აქცია შედგა და მიზეზი 1 მაისიდან ასამოქმედებელი რეგულაცია, რომლის მიხედვითაც ბულვარის ტერიტორიაზე მოძრაობა ელექტრომობილებით აიგრძალება. თვით დასაქმებულები მიმართავენ მთავრობას ტურისტულ სეზონზე მუშაობის უფლება მიეცეთ, რათა გაისტუმრონ ფინანსური ვალდებულებები, რომელიც ბულვარში გასასაერნებელი ტექნიკის შესაძენად აიღეს. შეიძლება თუ არა გადაწყვეტილება გადაიხედოს და რა ალტერნატივა შეიძლება გაჩნდეს ამ ადამიანებისათვის. ამ და კიდევ რამდენიმე თემაზე საუბარს საქმიანი დილის ეთერში აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან გავაგრძელებთ. თორნიკე ლიჟვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო თორნიკე. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვეცდებით რომ ბევრ თემაზე ვისაუბროთ ტრადიციულად, მაგრამ მინდა დავიწყო 2 დღის წინ გამართული აქციით და მოთხოვნით, რომელიც ბათუმელებმა უკვე პრემიერ-მინისტრის მისამართით გააჟღერეს. თქვენ როგორც აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს რა შეგიძლიათ გითხრათ, რამაც არსებობს შესაძლებლობა რომ ეს გადაწყვეტილება გადაიხედოს ან რაიმე ფორმით ალტერნატივა გაჩნდეს ამ ადამიანებისათვის? დილამშვიდობის, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს.
რა თქმა უნდა მე ძალიან განვიცდი იმ ადამიანების და იმ ადამიანების უკან მდგომი ოჯახების ბედს, რომლებმაც ამ გადაწყვეტილებამ გარკვეული ზეგავლენა იქონია და შესაძლოა მათ შეუცირდეთ შემოსავლები, თუმცა მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო და ხაზი გავსვა, რომ ჩვენთვის ბულვარში უსაფრთხოება არის უნიშნულოვანესი და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ჩვენ ადამიანის სიცოცხლის ხარჯზე მომეტებული საფრთხის შექმნის თვალსაზრისიდან გამომდინარე ბუნებრივია კომპრომისებს ვერ დაუშვებთ. მე გუშინ მქონდა შეხვედრა ამ ჯგუფთან, იყო გარკვეულ საკითხებზე საუბარი, თუმცა დღეს მდგომარეობით ჩვენ მაინც განსხვავებულ პოზიციებზე ვრჩებით, შეთავაზებული იქნა კონკრეტული ლოკაციები, სადაც ისინი შეძლებდნენ საქმიანობის გაგრძელებას. ბულვარი არის ამ ქალაქის სავიზიტო ბარათი და რა თქმა უნდა ყველა ადგილობრივისთვის და განსაკუთრებით ტურისტებისთვის, რომელიც მრავლად ყავს და წელსაც მრავლად გვეყოლება, მნიშვნელოვანია, რომ აქ გქონდეს ჩვენ უსაფრთხო გარემო. სწორედ ამიტომ ამ ყველაფრის გათვალისწინებით უნდა მოხდეს ამ ადამიანების მხრიდან. რა ალტერნატიული ადგილები შესთავაზეთ და როგორია მათი არგუმენტი, რატომ ამბობენ უარს ამ შეთავაზებაზე? ჩვენ შევთავაზეთ რამდენიმე ლოკაცია, დაახლოებით 10 ლოკაცია და ასევე მე მათ დავუპირდი, რომ ინფრასტრუქტურულად მოვაწყობდით ისე, რომ მათ შეეძლებოდათ საქმიანობის განხორციელება, კერძოდ კი ამ ელექტრომობილებით გადაადგილება, მგზავრებისთვის სეირნობის შეთავაზება, ამავე დროს როგორც ტურისტული და მარკეტინგული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მოინიშნებოდა ეს შესაბამისი ლოკაციები და შესაძლებელი იქნებოდა უკვე ჩამოსული სტუმრებისთვისაც აღნიშნული ლოკაციების შეთავაზება, როგორც ელექტრომობილებით გადაადგილების კუთხით. თუმცა სამწუხაროდ დღეს მდგომარეობით ჩვენ მაინც განსხვავებული პოზიციები გვაქვს, როგორც აღვნიშნე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ბულვარი არის რეკრეაციული ზონა პრაქტიკულად და ნებისმიერი საფრთხის შემცველი მოქმედებები, მოძრაობები, რა თქმა უნდა, კატეგორიულად მიუღებელია. სწორედ ამიტომ ბათუმის საკრებულოს გადაწყვეტილება იყო სწორი. პირველ რიგში ეს პასუხობდა იმ გამოწვევებს, რაც ბულვარში არის, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასევე რა თქმა უნდა, ტურისტებისთვის. იცით ალბათ, რომ დაახლოებით 51 სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული კონკრეტულ ავარიებთან დაკავშირებით, რომელშიც სწორედ ეს ელექტრომობილები რამდენიმე დღის წინათ დაფიქსირდა მსგავსი ფაქტი. თქვენ ბულვართან დაკავშირებით და სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით დაიწყეთ საუბარი და ამიტომ კითხავთ, ვიდრე წლევანდელი სეზონი გაიხსნება ოფიციალურად ბათუმში, საზაფხულო რა სიახლეებს დაახვედრებთ სტუმრებს, როგორც ვიცი, რამდენიმე შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს, დაგეგმილი არის კიდევ სხვა მიმართულებით ბულვარში დამატებით ინფრასტრუქტურის შექმნა. ჯამში ამ სეზონის გახსნისათვის რა სახვედრებს ბათუმი და აჭარა დამსვენებელს? ჩვენ ძალიან აქტიურად მემზადებით მოახლოებული ტურისტული სეზონისთვის, არსებობს საკოორდინაციო საბჭო, რომელშიც შედის არაერთი უწყების წარმომადგენელი, ვისაც ევალება ტურისტული სეზონისთვის შესაბამისი მომზადება, როგორც უკვე აღვნიშნე, ბულვარი, როგორც ამ ქალაქის სავიზიტო ბარათი, ნამუსი, მნიშვნელოვანია, რომ იყოს ის მოწოდების სიმაღლეზე, როგორც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით და ჩვენ ვაპირებთ, რომ ძალიან პრინციპულად გავატაროთ ყველა ის ღონისძიება, რომელიც შექმნის ბულვარში ერთის მხრივ უსაფრთხოების განცდას, ასევე რა თქმა უნდა მოაწესრიგებს ინფრასტრუქტურას და როგორც ჩვენს ბატონიკე, როგორც ვახსენე, მიმდინარეობს დემონტაჟი რამდენიმე შენობის, არის თუ არა სრულად უკვე დაწყებული ყველა იმ შენობის დემონტაჟი, რომელიც დაგეგმილი იყო, თუნდა ველოდოთ, რომ კიდევ რომელიმე შენობა შეეხება, რომელიც დღეს ბულვარში დგას და აი შეიძლება უახლოეს მომავალში აჭარის მთავრობამ განიხილოს მათი იქ დგომის საკითხი და მისი კანონიერება. ყველა кейსთან მიმართებაში გადადგმულია შესაბამისი ზომები, მიღებულია შესაბამისი ზომები, გადადგმულია სამართლებრივი ნაბიჯები და რა თქმა უნდა ძალიან პრინციპულად მოხდება იქ არსებული სახაშეების გაწმენდა და ბოლომდე ჩვენ პრინციპულად მივიყვანთ ამ საკითხს. ანუ ყველა უკვე ინფორმირებული არის, ვისაც ეს გადაწყვეტილება ეხება, ანუ წლის ბოლოსთვის გვეცოდინება რა რჩება, რა არის და შესაბამისად ეს საკითხი მოგვარებული იქნება?
თვითონ ბულვარის ადმინისტრაცია ძალიან აქტიურად მუშაობს განვითარების და კონსერვაციის გეგმაზე და სწორედ ამ განვითარების გეგმაში იქნება ზონირებული თუ რომელ კონკრეტულ ლოკაციაზე რა ტიპის საქმიანობა და საზოგადოებრივი საქმიანობა უნდა განხორციელდეს. რაც შეეხება იქ არსებულ უკანონო უნებართვო შენობა ნაგებობებს, რა თქმა უნდა, ისინი ბოლომდე იქნება აღებული და დემონტაჟი განხორციელდება. მათი უკვე უახლოეს მომავალშიც იგეგმება, რომ დარჩენილი რამდენიმე უნებართვო ობიექტის დემონტაჟი განხორციელდეს. ასე რომ მიდგომა იქნება ყველასთან თანაბარი და არ იქნება არანაირი ორმაგი სტანდარტი უნებართვო შენობა ნაგებობები, რა თქმა უნდა, ბულვარში არ უნდა გქონდეს. ბატონო თორნიკე, მე მინდა შევეხო ზალოსნობის ევროპის ჩემპიონატს, რომელიც ბათუმში ჩატარდა და აქედან გამომდინარე რაღაც სპორტული ხაზიც რო გავაგრძელოთ ნაწილობრივ. შეფასებები მიმდინარეობისას იყო ძალიან კარგი, ანუ ორგანიზების კუთხით. როდესაც დასრულდა დღეს, ასე ვთქვათ, რა შედეგები მივიღეთ, რა გამოხმაურება ჰქონდა საერთაშორისო ფედერაციის მხრიდან და გეგმავთ თუ არა, რომ იყო საუბარი, რომ მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობის, ასე ვთქვათ, კარგი შანსიც აქვს ბათუმს ამ ჩემპიონატიდან გამომდინარე. ბათუმი მართლა ძამართლებს სპორტის ქალაქის სტატუსს და წელს უკვე არაერთი საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიება გაიმართა. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა, რომ ორმაგად ამაყები ვართ, რომ ლაშა ტალახაძემ შეძლო აქ რეკორდის გაუმჯობესება. რა თქმა უნდა, ჩვენი ამბიცია არის, რომ უმასპინძლოთ საერთაშორისო ჩემპიონატსაც და ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ. ასევე ბათუმში ძალიან მალე ჩვენ გვექნება ბილიარდის საერთაშორისო ჩემპიონატი და დარწმუნებული ვარ, ეს კიდევ ერთი სიახლე იქნება და როგორც ტურისტებისთვის, ასევე ადგილობრივებისთვის ამ ტიპის საერთაშორისო ღონისძიებები ძალიან დიდ ინტერესს იწვევს. ეს ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ სპორტულ ჟინს და სულისკვეთებას პასუხობს, ამავე დროს როგორც სპორტული ტურიზმის განვითარების კუთხით დამატებით შემოსავალს ქმნის ჩვენს ქალაქში. გუშინ ბათუმის დინამომ მიიღო წამყვანი პოზიციები ეროვნულ ჩემპიონატში და ძალიან მალე სტადიონი, რომელიც გვექნება, დარწმუნებული ვარ, არაერთ მნიშვნელოვან და ეს მინდოდა მეკითხა, რომ ბათუმის დინამოს თამაში და გულშემატკივრების აქტიურობა და დასწრება არის სამაგალითო წლევანდელ საფეხბურთო ჩემპიონატში ჩვენთან უმაღლეს ლიგაში და სტადიონი ერთად როდის ექნება ბათუმის დინამოს, რა ეტაპზეა ახლა სამუშაოები და მართლაც ანუ ისედაც იმსახურებდა, მაგრამ ამ გულშემატკივრობიდან და თამაშიდან გამომდინარე ცხადია ორმაგად მნიშვნელოვანია მათთვის საფეხბურთო არენა ევროპული სტანდარტების. თვლით რომ როგორც გუნდი, ასევე რა თქმა უნდა პირველ რიგში გულშემატკივრები იმსახურებენ საერთაშორისო სტანდარტის არენას და დაგეგმილი სამუშაოები მიმდინარეობს გრაფიკის შესაბამისად უსწრებს გრაფიკს და წლის ბოლოსთვის ჩვენ პრაქტიკულად თვლით რომ უკვე დასრულდება აღნიშნული ობიექტი და შემდეგ გვექნება რა თქმა უნდა გრანდიოზული გახსნა და იმედი მაქვს რომ ბათუმის დინამო არაერთ წარმატებულ მატჩს ჩაატარებს საშინაო სტადიონზე. ბათუმის დინამოს წარმატებებს უსურვებ, მაგრამ აუცილებლად მეკითხოთ აპრილის ბოლოს დაგეგმილ ბათუმობასთან დაკავშირებით, როგორ მიმდინარეობს სამზადისი, იქნება თუ არა ეს ერთგვარი სტარტი ზაფხულის სეზონის გახსნის და 28 აპრილს რას უმზადებთ სტუმრებს? ადგილობრივებსაც რა თქმა უნდა. წელს იცით რომ შეიცვალა თარიღი ბათუმობის ჩატარების და ის ემთხვევა იმ კონკრეტულ თარიღს, როცა ბათუმმა მიიღო თვითმმართველი ქალაქის სტატუსი და წელს დამთხვევა არის ისიც რომ აღდგომის დღესასწაულს ემთხვევა. ჩვენ გვექნება ძალიან განსხვავებული ბათუმობა ყველა ასაკის ადამიანისთვის, ძალიან ბევრი სტუმრისთვის, რა თქმა უნდა პირველ რიგში ბათუმელებისთვის. ბულვარის მთლიან პერიმეტრზე იქნება განთავსებული ძალიან ბევრი საინტერესო კუთხე, როგორც დამეგობრებული ქალაქებისთვის, ასევე რა თქმა უნდა ბავშვებისთვის და ყველაფერს ამას დააგვირგვინებს გალა კონცერტი ქართველი ვარსკვლავების მონაწილეობით და რა თქმა უნდა ადგილობრივი ბენდების მონაწილეობით. და მე აქვე შევახსენებ მაყურებელს და გისურვებთ რა თქმა უნდა წარმატებას 28 აპრილსვე დასრულდება ასევე ხმის მიცემის პროცედურა, როცა ბათუმი წარდგენილი არის ტურიზმის საერთაშორისო ნომინაციაზე და იმედია რომ მოახერხებთ საქართველოსთან ბათუმი იყოს წარმატებული ამ პროექტშიც და რა თქმა უნდა გამარჯვების მოპოვებას. წარმატებებს გისურვებთ ბატონ თორნიკე, 28 აპრილს მნიშვნელოვანი დღე იქნება და რა თქმა უნდა მთელ სეზონზე რომელთან დაკავშირებითაც არაერთხელ ვისაუბრებთ საქმიანი დილის ეთერში თორნიკე რიჟვაძე საჭერის მთავრობის თავმჯდომარეს მასპინძლობთ.
დავით საქმიანილის ეთერში. მადლობა მას. დავით, სარეკლამო პაუზაზე გავუთ, კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის შესათავაზებელი, რომელზეც თათია ჩაფიჩაძე მიმუშავა. საქსტატის ინფორმაციები უნდა განვიხილოთ ახლა 2019 წლის პირველ კვარტალში მათივე მონაცემებით 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით საყოფაცხოვრებო ტექნიკის იმპორტი შემცირებულია. შემცირება ფიქსირდება როგორც თანხმობრივად, ასევე რაოდენობრივად. სწორედ თათია გაგვეცნობს დეტალებს, რომელიც უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში. თათია, როგორი არის ერთის მხრივ ბაზრის მოთამაშეების შეფასებები რეგულაციების ამოქმედებიდან სამთვის თავზე და რას ამბობს სტატისტიკა უფრო დეტალურად? მოგესალმებით, ანა, შეიძლება ითქვას, რომ ეს ორი მონაცემი ლოგიკურ კავშირშია ერთმანეთთან. საქსტატის მონაცემებით, როგორც გუშინ ჩვენ გამოვითხოვეთ, ირკვევა, რომ თითქმის ყველა ტიპის საყოფაცხოვრებო ტექნიკის იმპორტი 2018 წელთან შედარებით შემცირებულია. 2019 წლის პირველ სამთვეში საქართველოში 53 მილიონი ღირებულების საყოფაცხოვრებო ელექტროტექნიკისა და აუდიო-ვიდეო აპარატურის იმპორტი განხორციელდა, რაც 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 20%-ით ნაკლებია. შემცირდა როგორც მობილური ტელეფონების, მტვერსასრუტების, გასქურების, სარეცხი მანქანებისა და ჭურჭლის სარეცხი მანქანების იმპორტი. მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ მობილური ტელეფონების იმპორტის მონაცემები, რომელიც ერთეულების სახით 2019 წლის სამთვეში 208,865 ცალი იყო, 2018 წელს კი 274,652. შესაბამისად, კლება ფიქსირდება თანხმობრივადაც, კონკრეტულად ამ ჯგუფის დაახლოებით $11,000 ფარგლებში. ჩვენ გუშინ ვესაუბრეთ რამდენიმე მსხვილ საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიას ბოლო სამთვეში გაყიდვების განახევრებაზე საუბრობენ ტექნობუმში. ანზორ ქოქოლაძე ამბობს, რომ თლიან გაყიდვებში გაყიდვების განმადებების წილი იყო 65%, დღეს კი 20%-ზე ნაკლებია. შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, კომპანია მაისის შუა რიცხვებიდან უკვე შიდა განმადებების სერვისს დანერგავს, რაც მომხმარებელს ბანკის გვერდით თავლის სასრული ნივთის განმადებით შეძენის საშუალებას მისცემს. ქოქოლაძე ვარაუდობს, რომ რეგულაციები ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვნად შეამცირებს და მის შედეგი განსაკუთრებით მწვავე წლის ბოლოსთვის იქნება. თუ ვიღებთ ახლა პირველი სამი თვის მონაცემებს თვეების ჭრილში თუ შევადარებთ 2018 წლის იანვარ-მარტს და 2019 წლის იანვარ-მარტს დაახლოებით 40-45%-ით არის შემცირებული იგივე პერიოდთან შედარებით. სადილერო მიმართულებით ვფიქრობთ, რომ უფრო გავაქტიურდეთ და საბითო მიმართულებით, საცალო მიმართულებით მუდმივად გვექნება სიახლეები და აქციები და ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც მაისის თვეში დავიწყებთ, ეს იქნება შიდა განმადება. ნუ ვფიქრობთ, რომ შიდა განმადების ეს პროექტი გარკვეულწილად დაგვიკომპენსირებს იმ შემცირებას, რაც გამოიწვია ამ რეგულაციების ხარჯზე. ალტაო-ქეიში ასევე აღნიშნავენ, რომ მათ შემთხვევაში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სამთვეში კლებამ საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე თანხმობრივად 15,6%-ით ნაკლები შეადგინა, რაც შეეხება რაოდენობას, თუ 2018 წლის სამთვეში ერთეულების შემთხვევაში იმპორტის რაოდენობა სულ იყო 100,000 ცალი, წელს 99,000-ია, 28,5%-იანი კლება კი შეინიშნება უშუალოდ ტელეფონების შემთხვევაში. რეგულაციებმა განმადებით გაყიდვების წილი გაანახევრა კომპანია iStyle-შიც, თუმცა ეს ზოგადი გაყიდვების მაჩვენებელზე ნეგატიურად არასახულა. კომპანიაში აცხადებენ, რომ მყიდველების დიდი წილი უცხოელებზე მოდის. მთლიანი გაყიდვების წილიდან 65% მოდიოდა დაახლოებით განმადებით გაყიდვაზე. წელს ეს მონაცემი, რა თქმა უნდა, არის ბევრად ნაკლები. იმპორტის მოცულობა თითქმის იგივეა, იმიტომ რომ გაყიდვები მაინც მნიშვნელოვანწილად არ შეიცვალა და არ შეგვიმცირდა, იქიდან გამომდინარე, რომ ქეშად, ანუ ნაღდი ანგარიშწორებით გაყიდვა გაიზარდა. შემიძლია აღნიშნო ისიც, რომ ნაღდი ანგარიშწორებით გაყიდვა გაზრდილია კომპანიის მიერ შემოთავაზებული პრომო აქციებიდან გამომდინარე და ყავს უფრო მეტი უცხოელი კლიენტი, ტაქსის სერვისი გვაქვს და შესაბამისად ეს პროდუქცია რეიმპორტზე გადის შემდეგ. ექსპორტის დინამიკაზე საქმიანი დილის ეთერში ისაუბრა გალთანდაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსმა ევა ბოჭორიშვილმაც. მისი ინფორმაციით ტექნიკის იმპორტის განსაკუთრებული კლება იყო იანვარში, მარტში კი ეს შემცირება გაუმჯობეს და მაგალითისთვის ისევ მობილურების შემთხვევაში თებერვალში იყო -33%, მარტში კი -2%. ჩვენ ვხედავთ ანუ ტემპის შენელებას, ის საქონელი, რომელიც წინა თვეებში ეცემოდა, ანუ საყოფაცხოვრებო საქონელი, ანუ კლების ტემპი არის მნიშვნელოვნად შემცირებული. ზოგადად ახლა რო შევხედოთ, ჩვენ ნოემბრიდან გვაქვს, შარშან ნოემბრიდან იმპორტის ტემპი შენელებული, მაგრამ ყველა თვეს, ანუ სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს. ანუ ნოემბერ-დეკემბერში იმის გამო შემცირდა იმპორტი, რომ ნავთობის დაბალი ფასები იყო და შესაბამისად აქ ჰქონდა დანაზოგები, სხვა თვეებში გავლენა ჰქონდა ავტომობილების და ტელეფონების იმპორტის შემცირებას და სხვა
სხვადასხვა საქონელს, ანუ მარტში უკვე სხვა სიტუაცია გვაქვს. ანუ ჩვენ როგორც ვხედავთ ამ საყოფა ცხოვრებას საქონლის კლების ტემპი მნიშვნელოვნად არის შენელებული და ძირითადად ეს მაღალი კლება გამოწვეულია შაშანდელი მაღალი ბაზით, როდესაც შაშან მარტში იმპორტის 37%-იანიც დაგქონდა. წლიურ შედეგებამდე საკმაოდ დიდი დრო გვაშორებს კიდევ დავალოდოთ მოვლენების განვითარებას და შესაბამისად რეგულაციების გავლენას ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე. მადლობა თათია საინტერესო მიმოხილვისათვის. ეს ის თემაა, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ყოველ განახლებული კვარტალის შედეგებთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ არაერთხელ მიმოვიხილავთ და ბიზნესის პოზიციასაც რა თქმა უნდა ბიზნეს პოზიციაც საინტერესო იქნება, ეროვნული ბანკის პოზიციაც საინტერესო იქნება და ამის მიმართ ინტერესი არის ძალიან დიდი და მაღალი, მათ შორის ბანკებიც აღნიშნავენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია იმ მონაცემების სრულად განხილვა, რომელიც მათ ექნებათ ეტაპობრივად და ნამდვილად საინტერესო იქნება რაღაც პირველი თვეების გადავლის შემდეგ უკვე შემდეგ კვარტალებში რა მონაცემებს მივიღებთ. მადლობა შენ კიდევ ერთხელ მიმოხილვისათვის, ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზე გველდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ესების თემა ობიექტური მიზეზებით ბოლო დღეებში განსაკუთრებით აქტუალურია. საჭიროების აქტუალობა ბევრად ადრე დადგა, თუმცა ფაქტია საუბარმა პანკისის ხეობაში განვითარებული მოვლენების შემდეგ იმატა. ამ დღეებში მოვისმინეთ იდეა, რომელზეც საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია მუშაობს, კანონპროექტის თანახმად კი, რომელზეც ისინი მსჯელობენ ქონების გადასახადისაგან მიღებული თანხების გარკვეული ნაწილი სწორედ იმ სოფლებსა და თემში უნდა დაიხარჯოს, სადაც ენერგეტიკული ობიექტები, მაგალითად ჰესები აშენდება. იდეის სამართლებრივ დეტალებზე ელენ ჩომახიძე გვერდება ახლა საქმიანი დილის ეთერში ბილსის იურისტებთან ერთად. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი დილა საკმაოდ საინტერესოდ დაიწყო, იმიტომ რომ საინტერესო ადამიანებთან ერთად ვარ ბილსის ოფისში. მინდა რომ წარგიდგინოთ ჩემი სტუმრები და რესპონდენტები. ლაშა უფლისაშვილი, ბილსის უძრავი ქონების ენერგეტიკული და სამშენებლო მიმართულების ხელმძღვანელი და რუსა ჭკუასელი, ბილსის საბანკო და საფინანსო მიმართულების ხელმძღვანელი არიან დღეს ჩემთან ერთად და ვისაუბრებთ ჰიდროენერგეტიკაზე, ზოგადად ჰესებზე, ზოგადად ენერგოსფეროზე და ამ სფეროში არსებულ გამოწვევებზე, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში პრაქტიკაშიც დასტურდება ეს, რომ არაერთია და ვისაუბრებთ ამ პრობლემების, ესე რომ ვთქვათ, გადაჭრის გზებზე. შევეცდებით, რომ ნახოთ, ესე რომ ვთქვათ, გამოსავალი, თუ როგორ შეიძლება რომ მოგვარდეს არაერთი პრობლემა, რაც არის დღესდღეობით საქართველოში. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და მაყურებელს საშუალება აქვს, რომ მოისმინოს ის მიმოხილვა, რომელიც ჩვენ გვექნება ახლა მომავალი 15 წუთის განმავლობაში. მოდით დავიწყოთ ლაშა თქვენით და პირველ რიგში ჩვენმა წამყვანმაც, ანამაც მაყურებელს გააცნო ის კანონპროექტი, რომელზეც მუშაობასაც აპირებს, ესე რომ ვთქვათ, საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია. თქვენ იცით რა კანონპროექტს ეს არის საუბარი და რამდენიმე სიტყვით უბრალოდ რომ შევაფასოთ, თუ რამდენად არის, ესე რომ ვთქვათ, ლოგიკური, რამდენად არის თქვენთვის რამდენად არის მისაღები აღნიშნული კანონპროექტი და რამდენად თვლით, რომ ეს უშველის იმ მდგომარეობას, რომელიც არის დღეს ქვეყანაში. დიდი მადლობა ელენე. პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, რადგან კანონპროექტით ვიწყებ, მე უბრალოდ ვიტყვი, ეს კანონპროექტი არის ჯერჯერობით იდეის დონეზე. თუმცა ამ კანონპროექტის ფარგლებში ჩვენ უნდა ამ კანონპროექტში უნდა ავსახოთ ის სარგებელი, ბენეფიტები, რაც შეიძლება ადგილობრივ მოსახლეობამ მიიღოს საქართველოში ჰესების მშენებლობით. როდესაც ვსაუბრობთ სარგებელზე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ, რისთვის არის ეს კანონპროექტი, სადო გახდა საჭირო საერთოდ ამ ყველაფრის კანონპროექტში ასახვა, რა პრობლემები და რა გამოწვევები არის ენერგოსექტორში. ჩვენი კომპანია 2008 წლიდან მას შემდეგ, რაც საქართველოს მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ენერგოდამოუკიდებლობა გახდეს ქვეყნის პრიორიტეტი და რეალურად დერეგულაცია გააკეთა ელექტროენერგეტიკული სექტორის, ჩვენ ჩართული ვართ არაერთ პროექტში, ძალიან ბევრ პროექტში მეგვიყვია მონაწილეობა და 11 წლის განმავლობაში დავაგროვეთ საკმაო გამოცდილება, რომ გვენახა რა პრობლემების და რა გამოწვევების წინაშე არის. ჩართული კიდევ სულ ნათქვამი ალბათ, იმიტომ რომ ვიცი, რომ ძალიან ისეთი მსუყე გამოცდილება აქვს ბილსის ამ მიმართულებით, უშუალოდ ენერგეტიკის კი ბატონო, ჩვენ აი რა განახათ და რა გაჩვენათ ამ გამოცდილებამ, რაც ხატყო თქვენთვის ყველაზე მთავარი პრობლემა ჩვენ გვიმუშავია ძალიან დიდ კომპანიებთან, ანუ თითქმის ყველა დიდი ჰიდროელექტროსადგური, რომელიც საქართველოში აშენდა, იქ მეგვიყვია, რა თქმა უნდა, როგორც იურიდიულ კონსულტანტებს
კონსულტატებს, თუმცა ამ 11 წლის განმავლობაში ჩვენ დავინახეთ, რომ პრობლემები, სოციალური პრობლემები, რაც ამ პროექტებს ახლავს, იურიდიულ პრობლემებზე ამ შემთხვევაში არ ვამახვილ ყურადღებას, იმიტომ რომ ჩვენი განმავლობა შედარებით ახალია და თანდათან განიცდის მოდიფიკაციას და განახლებას, ეხლა თუნდაც დღესაც ახალ კანონ პროექტებზე მიმდინარეობს მუშაობა, თუმცა ის სოციალური პრობლემები, რაც იყო 11 წლის წინ, არის დღეს. ანუ ეს პრობლემები არ იცვლება, შესაბამისად, გვაჩვენებს იმას, რომ რაღაც ახალი მიდგომა არის საჭირო, ანუ რაღაც განახლებულად უნდა მივდგეთ იმ მოსახლეობას, ინფორმაცია მივაწოდოთ, ან პრობლემები, ჩვენ შევხედებით ვისაუბროთ პრობლემებზე, რა პრობლემებს ვაწყდებით. ძირითადად პრობლემები არის დაკავშირებული რეგიონებთან და მიწის ნაკვეთებთან. გვაქვს ჩვენ პროექტები, სადაც რომლებიც შენდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე, აქ შედარებით უფრო დაბალია პრობლემა, იმიტომ რომ სახელმწიფო გადაცემს ინვესტორს მიწის ნაკვეთს და ამ შემთხვევაში რადგან მოსახლეობასთან ნაკლებია, ესე რომ ვთქვათ, შეხება და კომუნიკაცია, ამ შემთხვევაში ხო, უფრო ნაკლებად. თუ შეიძლება რომ აი რუსასაც თხოვოთ ახლა საუბრობდით მოსახლეობაზე, საუბრობდით სარგებელზე, რომლის მიღებაც რეალურად ამის შანსი აქვს მოსახლეობას და ამის მზაობა არაერთმა ინვესტორმა და არაერთმა იმ კომპანიამ დაადასტურა კომპანიის წარმომადგენელმა, რომელიც ახორციელებს გარკვეული სიმძლავრის ჰესებს, იქნება ეს მცირე სიმძლავრის თუ დიდი სიმძლავრის. რუსა რა სარგებელი, ანუ რა პრაქტიკიდან გამომდინარე კითხავთ ამას ცხადია, რა სარგებლის მიღება შეუძლია მოსახლეობას თქვენ დაკვირვებით და რაზე ამბობს, აი ძალიან უხეშად რო ვთქვათ, უარს მოსახლეობა. აი თუ შეიძლება რომ რაღაც გარკვეულწილად ასე შევაფასოთ. კი ბატონო, და მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს. სარგებელთან დაკავშირებით პრინციპში დღეს არსებული ვითარება ესეთია, რომ აშენებული ჰესებიდან ქონების გადასახადი მთლიანად რჩება ადგილობრივ თვითმმართველობას, ასევე დასაქმებული არის ადგილობრივი მოსახლეობა, თუმცა როგორც ჩანს, ეს არ არის საკმარისად, ან კომუნიკაცია არ არის მოსახლეობასთან საკმარისი, რომ ეს რეალურად არის ის ბენეფიტი, რაც ადგილობრივ თვითმმართველობას რჩება, ერთეულში რჩება, ან მეორე საკითხია, რამდენად აქვს კონტროლი ადგილობრივ მოსახლეობას ამ თანხების განკარგვაზე, ვთქვათ, რამდენად შეუძლიათ მათ აქვთ იმისი საშუალება, რომ გააკონტროლონ რა დანიშნულებით მოხმარდება აი ეს ადგილობრივი ბიუჯეტის თანხები მათ უშუალო საჭიროებებს. ის პრობლემატიკა, რაცაც დღეს ჩვენ ვაწყდებით, ეს არის, ვთქვათ, გასული დღე განვითარებული ქვეყნებისთვის 90-იან წლებში იყო აი სოციალური პრობლემები ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით და ალბათ არ არის საჭირო რაღაც ახალი ველოსიპედის გამოგონება, უკვე არსებობს გარკვეული პრაქტიკით, რომელიც უკვე არის საზღვარგარეთ, ალბათ უფრო და უფრო წინ წავალთ. თუმცა აუცილებლად მინდა რომ აი ყურადღების მიღმა არ დამრჩეს ერთი საკითხი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კომუნიკაციის ნაკლებობაზე თუნდაც როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არ აქვს მნიშვნელობა რეალურად დღეს ამ ქვეყანაში რა სიმძლავრის ჰესეა საუბარი, ყველა შემთხვევაში 99%-ში ყოველ შემთხვევაში პროტესტთან გვაქვს საქმე. მე მაინც ვხედავ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, ვხედავ სამართლებრივ ასპექტთან, ესე რომ ვთქვათ, კავშირს, რაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ, რომ სამართლებრივი ჩარჩო თუ არსებობს, ეს არის გარკვეული ბერკეტი იმისა, რომ ერთი მხრივ საზოგადოებამ არ მოითხოვოს იმაზე მეტი, ვიდრე მას ეკუთვნის და მეორე მხრივ კომპანიამ არ გააკეთოს იმაზე მეტი, ვიდრე მას კანონი აძლევს ამის უფლებას. თქვენ ამდენად იზიარებთ ამ მოსაზრებას და აი ახსენეთ თქვენ ის იურიდიული, ესე რომ ვთქვათ, ნიადაგი, რომელიც არის ქვეყანაში, ჯერ კიდევ ესე რომ ვთქვათ, მყიფეა, მაგრამ აი რა არის ამისათვის საჭირო? ჩვენ რა კანონი გვჭირდება და რა სამართლებრივი? თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის თქვენი სუბიექტური აზრი, თუმცა საკმაოდ ჯანსაღი აზრია და ასეც უნდა იყოს. დღეს კანონმდებლობიდან გამომდინარე ინვესტორი როდესაც ახორციელებს ჰესს, მას მოსახლეობასთან კავშირი, ანუ კომუნიკაცია, სავალდებულო კომუნიკაციაზეა საუბარი, კანონმდებლობიდან გამომდინარე აქვს მხოლოდ ორ შემთხვევაში. პირველი, როდესაც ხდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის განხილვა, იქ სავალდებულოა უკვე საჯარო განხილვები და სადაც ჩართული უნდა იყოს ადგილობრივი მოსახლეობა და მეორე, რაც ძალიან მოახსენე, როდესაც უკვე კონკრეტულად მიწის ნაკვეთების გამოსყიდვა, შესყიდვა აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით ხდება. ეს არის ორი სავალდებულო მომენტი, როდესაც ხდება კავშირი ინვესტორსა და ინვესტორს მთავრობას და ადგილობრივ მოსახლეობას შორის. თუმცა
თქვენი სუბიექტივია, თუმცა მეც ესე ვფიქრობ, ანუ ეს ჩართულობა და ურთიერთობა, ანუ კომუნიკაციის გაცვლა უნდა იყოს დაწყებული პირველი დღიდან, როდესაც ინვესტორი შემდის და დაანონსდება რაღაც ტერიტორიაზე ჰესის მშენებლობა, დაწყებული იქიდან დამთავრებული თვითონ ჰესის აშენებით. ანუ ეს ჩართულობა, ინფორმაციის გაცვლა, რა სარგებელს მიიღებს მოსახლეობა, რა სარგებელი მოაქვს ამას ზოგადად ქვეყნისთვის, ეს ყველაფერი უნდა იყოს სამუშაო და მიმდინარე პროცესის თავიდან ბოლომდე. არ უნდა ხდებოდეს რაღაც პერიოდულად კომუნიკაცია, შემდეგ კომუნიკაციის გაწყვეტა, არა, თუ ჩვენ ანუ case by case უხეშად ვთქვათ, არ უნდა მიუყვებოდეთ, არამედ ეს უნდა იყოს, ესე რომ ვთქვათ, ყოველი კომპანიის თუ ინვესტორის შემთხვევაში სავალდებულო, რომ გარკვეულწილად ალბათ სამართლებრივ დონეზე იყოს რეგულირებული, თუნდაც ის კომუნიკაცია, ან თუნდაც ის, ესე რომ ვთქვათ, პროცედურები, რომელიც აუცილებლად არის გასავლელი მანამდე, ვიდრე აი თუნდაც მივალთ ისეთ ჩიხთან, როგორთანაც შეიძლება ითქვას, რომ ახლა ვართ კონკრეტული ჰესის შემთხვევაში. რუსა, თქვენ კითხავთ, თქვენი რეკომენდაცია როგორია და რაში ხედავთ გამოსავალს? შეიძლება ძალიან ზოგადად მოგეჩვენოთ ეს შეკითხვა, მაგრამ მეორე მხრივ, პრინციპში ალბათ იმდენად კომპლექსურია ეს საკითხი, რომ რაღაც ზოგად დაფარვას საჭიროებს და აი სად არის გამოსავალი და ვინ უნდა იმუშაოს ყველაზე მეტად იმისათვის, რომ აი ესეთ შემთხვევებთან არ გქონდეს საქმე, რაც იყო თუნდაც გასულ კვირას. კი ბატონო, გამოსავალი ალბათ ყოველთვის, ხა მე იურისტი ვარ და ჩემი გამოსავალი ყოველთვის არის განჭვრეტადი კანონმდებლობა. კანონმდებლობა, ნორმატიულ დონეზე იმისი დარეგულირება, თუ რა ვალდებულება აქვს ინვესტორს, როცა იგი ახორციელებს ასეთ ინფრასტრუქტურულ პროექტს, რა სოციალური პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ინვესტორმა. ეს უნდა იყოს განჭვრეტადი ინვესტორისთვის, იმიტომ რომ მან შეძლოს დაიანგარიშოს რა არის მისი ხარჯი, ეს უნდა იყოს განჭვრეტადი იმ ფინანსური ინსტიტუტებისთვის, რომლებიც ამ ინვესტიციას ასე ვთქვათ, აფინანსებენ. ეს უნდა იყოს განჭვრეტადი მოსახლეობისთვისაც, რომელმაც იცის, რომ თუ მის მუნიციპალიტეტში შენდება ასეთი სახის ინფრასტრუქტურული პროექტი, ეს არის ის ბენეფიტები, რასაც იგი მიიღებს. აქ საუბარი გვერდზე გადავდოთ, რა ბენეფიტებზეა საუბარი. ეს სახელმწიფოს პოლიტიკაა და ამაზე უნდა ვთქვათ, იფიქროს სახელმწიფომ, ვთქვათ, რა სახის ბენეფიტი უნდა და სარგებელი უნდა შესთავაზოს ადგილობრივ მოსახლეობას ინვესტორმა. თუმცა აქვე ძალიან მნიშვნელოვანია ის ნიუანსი, რომ რაც არ უნდა დამატებითი ხარჯი დავაკისროთ ჩვენ ინვესტორს, ამ ხარჯის გათვალისწინება ელექტროენერგიის ტარიფში უნდა მოხდეს, რადგან მან უნდა მოახერხოს ინვესტორმა ამ თანხის წლების განმავლობაში ელექტროენერგიის გაყიდვის შედეგად ამოღება და ამას მოითხოვენ ის ფინანსური ინსტიტუტები, რომლებიც ამ პროექტს დააფინანსებენ. მოკლე პასუხი ამ შეკითხვაზე არის განჭვრეტადი კანონმდებლობა. აი ესეთი შეკითხვა მექნება პრინციპში თქვენთან და შეგვიძლია უკვე დავასრულოთ, არის თუ არა ენერგოსექტორი ის სფერო, სადაც იმაზე მეტი წნეხი მოდის ინვესტორზე, თუნდაც აი იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც არის საქართველოში, ვიდრე თქვათ სხვა სექტორში განხორციელებული ინვესტიციის დროს კონკრეტულ ინვესტორზე. აი რამდენად კი, სამწუხაროდ არის, იმიტომ რომ ეს არის ის სფერო, სადაც ძალიან დიდია ადგილობრივი მოსახლეობის როლი, ანუ სოციალური ფაქტორი არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ესეც მშენებლობა არ ხდება ქალაქებში, ესეც მშენებლობა ხდება სოფლებში, ხდება ტყიან რაიონებში, ანუ ყოველთვის ზემოქმედება, რა თქმა უნდა, მოხდება გარემოზე, მოხდება ასევე სოციუმზე, ანუ ადამიანებზე მოხდება ზემოქმედება, სოფლებზე მოხდება ზემოქმედება, ამიტომ ძალიან მაღალი არის დაინტერესება ამ სფეროს მიმართ. ჩვენ უბრალოდ თქვენ წეგან გამოსავალზე საუბრობდით გამოსავალი, ჩვენ ძალიან სწორად უნდა მივაწოდოთ ადამიანებს ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომ თითოეული მეგავატი დღეს ქვეყნისთვის არის გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მივახციოთ ენერგოდამოუკიდებლობას. ელექტროენერგიის მოხმარება ყოველდღე იზრდება და მე არ ვარ ამ თემის ექსპერტი, თუმცა ეს ტელევიზია ყოველდღე გვესმის, არა მარტო მოხმარება, არამედ მოხმარება, ანუ რომელ თვეში რომელი მოხმარება, ანუ რამდენი სიხმარს ადამიანი. ესეც ის, რომ შარჟან 2018-ში დაფიქსირდა პიკური მოხმარება ზაფხულში, რაც პირველად მოხდა საქართველოში. შესაბამისად, ჩვენ უფრო და უფრო დამოკიდებული ხდებით იმპორტირებულ ელექტროენერგიაზე, რაც ქვეყნისთვის, ან არა მარტო ენერგოდამოუკიდებლობა, არამედ ზოგადად ჩვენი დამოუკიდებლობისთვის არის. კრიტიკული, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სფერო განვითარდეს, ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია. კომუნიკაცია სჭირდება რესურსი ბუნებრივი ადამიანებთან. ჩვენ აგერ უნდა ვაუქმებდეთ სამინისტროებს, მე ვფიქრობ, რომ ახალ სამინისტროებს თუ დეპარტამენტებს უნდა ვქნიდეთ და მეტი ადამიანი უნდა იყოს ამ სფეროში დასაქმებული, რომ სწორი კომუნიკაცია და დროული კომუნიკაცია ხდებოდეს მოსახლეობას, სახელმწიფოს და ინვესტორებს შორის. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. ალბათ სწორი კომუნიკაციით, სამართლებრივი უზრუნველყოფით, საერთაშორისო პრაქტიკის გამოცდილებითაც
ალბათ დამეთანხმებით, იმიტომ რომ არის ბევრი ქვეყანა, რომელსაც ესე რომ ვთქვათ, ეს პერიოდი გავლილი აქვს, ეს ყველაფერი გაიარა და რეალურად დღეს უკვე საუბარიც კი აღარ არის იმაზე, რომ ჰიდრორესურსები ქვეყანამ აითვისოს, სწორად აითვისოს და მაქსიმალურადაც კი, ანუ ხშირად არის ქვეყნები, რომლებსაც პრაქტიკაში ისეა, რომ 99% ათვისებული აქვს და უკვე გადასულია სხვა ალტერნატივებზე, როგორიც არის მზის ენერგია, ქარის და ასე შემდეგ. ამიტომ ალბათ ძალიან კომპლექსური საკითხია მე მესმის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესე რომ ვთქვათ, რამდენიმე მიმართულებით გავშალეთ ეს თემა და მოსაზრება დააფიქსირეთ, თუ როგორ შეიძლება რომ ეს პრობლემა იყოს აღმოფხვრილი ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად ყველა ვთანხმდებით, რომ საქართველოსთვის ენერგოდამოუკიდებლობა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენ დილი და ლაშა უფლისაშვილი და რუსა ჭკუასელი იყვნენ დღეს საქმიანი დილის ეთერში. საუბრობდით ენერგოსექტორში არსებულ გამოწვევებზე, თუნდაც იმ პრაქტიკიდან გამომდინარე და იმ მაგალითებიდან გამომდინარე, რომელიც არაერთხელ ხდება და გასულ კვირასაც იყო ასეთი შემთხვევა ჩვენ მამაყურებელმა იცის. ასევე საუბარი იყო კანონ პროექტზეც, რომელზეც ჯერჯერობით არ ვიცით რა შედეგები მოყვება ამ კანონ პროექტს, თუმცა იდეა უკვე შეაფასეს დეპუტატებმა, სხვადასხვა უმრავლესობის თუ უმცირესობის წარმომადგენლებმა და ცხადია BMG დააკვირდება მოვლენების განვითარებას და აუცილებლად შემოგთავაზებთ განახლებულ ინფორმაციას ამ თემასთან დაკავშირებით. მადლობა ელენა ჩომახიძეს და მის სტუმრებს. ჩვენ განვაგრძობთ საქმიან დილას, გთავაზობთ კიდევ ერთი არქელი ოჯახის ისტორიას, რომელიც მოგვითხრობს იმის შესახებ, თუ როგორ ცხოვრობენ ისინი. არქი ერთ-ერთი ლიდერი დეველოპერი კომპანია საქართველოში, რომელიც მუდმივად ზრუნავს ავიანთ მოხმარებელზე, რათა შეუქმნას მათ სასურველი საცხოვრებელი პირობები. ახლა კი გაიცნობთ ჩალაურების ოჯახს, რომელიც არქი ვაზისუბნის პროექტის მაცხოვრებლები არიან. მათ უკვე ტრადიციულად ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი ესტუმრა და სწორედ ის მოგვიყვება ამ ოჯახის ერთი დღის ისტორიას. მაგდა გურგენიძე პროფესიით ინგლისური ენისა და ლიტერატურის სპეციალისტია. იგი 1982 წლის 27 მაისს ქალაქ გორში დაიბადა. რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მერე მაგდას ოჯახთან ერთად თბილისში მოუწია გადმოსვლა. ცხოვრობდნენ ქირით, გირით, თბილისის სხვადასხვა უბანში. თუმცა 10 წლის განმავლობაში მუდმივად მიმდინარეობდა ფიქრი, ზრუნვა, თანხების მოძიება და დაგროვება, რომ საკუთარი პატარა ბინა შეეძინათ. ასე იწყება კიდევ ერთი არქელი ოჯახის ისტორია. სულძიების პროცესში ვიყავი მეც, რომ უკავშირდებოდი სხვადასხვა სამშენებლოებს, რეკავდი, პირობებს ვამოწმებდი, რომელი უფრო ხელსაყრელი იყო ჩემთვის და არქიზე შევაჩერეთ არჩევანი იმის გამო, რომ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ წინასწარი შესატანი არ იყო და ესე ვთქვათ, წელში არ გვწყვეტავდა ეს გადასახადი. მეორე ის იყო, რომ ნანახი მქონდა ინტერნეტით ვათვალიერებდი ხოლმე და ვიცოდი, რომ ხარისხიანი მშენებლობა ჰქონდათ და შევაჩერეთ აი ესეთნაირად არჩევანი არქიზე. მაგდა გურგენიძე სახლში მეუღლესთან ლაშა ჩალაურთან და 14 წლის შვილთან გვანცასთან ერთად ცხოვრობს. სახლის არჩევაში და შემდეგ უკვე მის დიზაინსა და მოწყობაში ოჯახის დიასახლისთან ერთად აქტიურად იყო ჩართული გვანცაც. ყველაფერი დედაშვილმა წინასწარ დაგეგმა და შედეგმაც გაამართლა. ეს არის ჩემი პატარა კუთხე. ყველაფერი არის ჩემი დიზაინით გაკეთებული. ფერი, რაღაც კარის ფერი, ამ სახლის არჩევაში მე მიწვევს ყველაზე დიდი წვლილი, იმიტომ რომ ისე დავაძალე, ანუ განცხადება მომცეს რაღაცა ფლაიერზე იყო დაბეჭდი, რომ არქი ვაზისუბანი შენდება და ანუ მე დედას არც ვიცოდი ჯერ საერთოდ თუ აქ და ამ ადგილას მომიწევდა ცხოვრება, რაღაცნაირად ისე სპონტანურად მივიღეთ გადაწყვეტილება. ეს ბინა მოგვეწონა, იმიტომ რომ თავარ ოთახში, სტუდიოს ტიპის ოთახში ყველაზე დიდი სივრცე იყო. თვითონ ანუ ესე ვთქვათ, არ შემიცვლია ოთახები, არ გადამიადგილებია, როგორც იყო დარჩა ის, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად იყო გაკეთებული თვითონ პროექტი. 18 თვის განმავლობაში ფაქტურად მქონდა იმის საშუალება, რომ მოვიძიე მთელი ინტერნეტი, Google, რემონტის ჯგუფები, რაღაც სადაც მივდიოდი, ყველაფერს ვაკვირდებოდი და ფაქტიურად მთელი დიზაინი, ასე ვთქვათ, მოვიფიქრე, გადავწყვიტე და რა თქმა უნდა, ვათანხმებდი მეუღლესთან, შვილთან და რა ვიცი, მათაც მოწონდათ.
მაგდა გურგენიძე 2011 წლიდან მოხალისეობრივ სამსახურშია ჩართული. ეს არის ბავშვების საერთაშორისო ბანაკები CISV. ამ ორგანიზაციის დახმარებით ზაფხულობით ბავშვების საზღვარგარეთ წაყვანა ხდება, სადაც საქართველოსთან ერთად ბევრი სხვა ქვეყანაც იღებს მონაწილეობას. დედასთან ერთად ამ ორგანიზაციაში აქტიურადაა ჩართული კვანცაც, რომელიც ახალგაზრდულ ფრთას წარმოადგენს და ლიდერებს და ტრენერებს ეხმარება სხვადასხვა აქტივობების და ღონისძიებების დაგეგმვაში. ჩალაურების პატარა ოჯახის დიასახლისი და ახლა უკვე არქელების დიდი ოჯახის წევრი მაგდა გურგანიძე არც მომავალი არქელებისთვის იშურებს რჩევების მიცემას და საკუთარ გამოცდილებასაც უზიარებს. მომავალ არქელებს ანუ რჩევას მივცემთ იმას, რომ რა თქმა უნდა გადაწყვეტენ და აირჩევენ, არ დარჩებიან უკმაყოფილო, იმის გამო რომ ეს თბოენერგო აგური, თუნდაც იტონგის აგურით ნაშენები ბინები, ანუ გაამართლა ნამდვილად, იმიტომ რომ ზამთარი გამოვცადეთ და თბილა ბინაში არის მართლა მყარად აშენებული, იმიტომ რომ ვაზის უბანში მოგეხსენებათ უქარია და ფაქტობრივად სახლში ვერაფერს ვერ გრძნობთ, ყუდროთ ვართ. და რაც თავარია, აი ისეთ მე რაც მომეწონა პირადად, მე თვითონ არქესთან მათ ჰქონდათ თავისი შემოთავაზებები, პირობები და რომ მივედი და დაველაპარაკე, მე ჩემი პირობები მქონდა და ესე ვთქვათ შეთანხმებაზე წამოვიდნენ. და ეს არის მე ვფიქრობ, თუმცა ახალგაზრდა ოჯახებისთვის ძალიან ხელსაყრელი და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩალაურების პატარა ოჯახი თითქმის 1 წელია არქელების დიდი ოჯახის წევრია. არქი ლიდერი დეველოპერი კომპანიაა საქართველოში. კომპანია 20 დასრულებულ 15 მიმდინარე პროექტსა და 10,000-ზე მეტ მომხმარებელს არქელს აერთიანებს. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სორია ემკვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი სტუდიაში და ხუთშაბათის ტრადიციით უძრავი ქონების ბაზრის რიცხვებში ანალიზის დრო. ლიკა ქარდავა დღეს არ იქნება, თუმცა მან და მისმა გუნდმა პროფეტი ჯორჯიამ არც დღეს დაგვაღალატეს და გაგაცნობთ კვლევას, რომელიც მათ ახლა დაშენებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ნაწილზე მოამზადეს. კვლევის მიხედვით 2019 წლის აპრილის მდგომარეობით ფასების კუთხით თბილისში უძრავი ქონების არჩევნის დიაპაზონი კვლავაც საკმაოდ ფართოა, 1 კვადრატულ მეტრზე 1215 ლარიდან 5400 ლარამდე მერყეობს. მინიმალური
გასაყიდი ფასი უბნების მიხედვით როგორ ნაწილდება, ახლა ეკრანზე უნდა დაინახოთ. ჩვენ 1 კვადრატულზე ცალკეული დეველოპერული კომპანიების შემოთავაზებიდან მინიმალური ფასები ამოვარჩიეთ. მარტის თვესთან შედარებით ვაკეში ეკრანზე წარმოდგენილ კომპანიებში საწყისი ფასების სტაბილურობას ინარჩუნებს, მხოლოდ მცირედი სხვაობებია, რაც სავალუტო კურსის ცვლილებით შეგვიძლია რომ ავხსნათ. კვლევის საშუალო საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი ვაკეში მაგალითად 4102 ლარს შეადგენს 1 კვადრატულ მეტრზე. ვაკეში მინიმალური ფასი 4102 ლარიდან იწყება სწორედ და 5400 ლარამდე წადის. ამავე გრაფიკზე დაიკითხავთ, რომ ფასები კრწანისში აპრილის თვეში მცირედით შეიცვალა წინა თვესთან შედარებით. ამ რაიონში მიმდინარე თვეში ყველაზე მაღალი მინიმალური ფასი არის კრწანის რეზიდენსის შემთხვევაში შეთავაზებული და ყველაზე ნაკლები მონოლითს აქვს სურველისათვის განსაზღვრული, რომელიც აპრილში 8%-ით არის შემცირებული და ნაცვლად 2040 ლარისა 1 კვადრატულ მეტრზე შეადგენს 1877 ლარს. რაც შეეხება საბურთალოს, ამ რაიონიდან სულ 7 სამშენებლო კომპანიის ფასებია შერჩეული პროფერტი ჯორჯიას მიერ, აქაც გრაფიკულად მინიმალური ღირებულების შეთავაზებებს დაინახოთ, რომელთა შორისაც ყველაზე დაბალი ფასი აქვს SEU Development შეთავაზებაში. ეს ფასი წინა თვესთან შედარებით მაინც 8%-ით არის გაზრდილი. საშუალო საწყისი ფასი საბურთალოზე გამოკითხული კომპანიის მონაცემებზე დაყრდნობით არის 3097 ლარი. საბურთალოზე ყველაზე ძვირად ღირებული ახლადაშენებული საცხოვრისის რეიტინგში პირველ 3-ს კი კვლავ King Devindi, Lisi Development და თბილისი Gardens იგავებენ აპრილის თვეში შესაბამისად 4860, 3645 და 3645 ლარით. პროფერტი ჯორჯიას მონაცემებით ვაკი და მთაწმინდა რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირად რაიონებად. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის ფასი კი ყველაზე დაბალი მუხიანშია, დაახლოებით 1200 ლარი, დიდი დიღმის შემთხვევაში კი 1 კვადრატულ მეტრზე საშუალო ფასი 1350 ლარს შეადგენს. საერთო სურათი რომ შევქმნათ, პროფერტი ჯორჯიამ დეველოპერული კომპანიების მიერ გამოცხადებული მინიმალური ფასების ჩამონათვალით შეადგინა პროექტების უბნების და ჩაბარების კონდიციის მიხედვით. აქ კიდევ ერთი დეტალი აღსანიშნავია, რომ ერთიანი გადახდისას უმეტეს შემთხვევაში კომპანიები მყიდველებს კვლავაც სთავაზობენ ფასდაკლებებს, რომელიც დაახლოებით 5-დან 15%-მდე მერყეობს, თუმცა აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი იმასაც, რომ გასულ წელს კომპანიების აქტივობა და საღდგომო შეთავაზებები გაცილებით უფრო მრავალფეროვანი და თვალშისაცემი იყო, ვიდრე წელს შეენიშნება. უფრო დეტალური ინფორმაციისთვის და ანალიზისათვის მასალაზე წვდომის შესაძლებლობა BMG-სა და პროფერტი ჯორჯიაჯის მკითხველებს სულ რამდენიმე წუთში ექნებათ. პროფერტი ჯორჯია კი ყოველკვირეულად საინტერესო მიმართულებით მუდმივად მოგვაწვის განახლებულ მონაცემებს და ლიკას დახმარებით ამ ანალიტიკას საქმიანი დილის ეთერში აუცილებლად მოისმენთ. ახლა კი დრო ასახლებიდან მანქანებისკენ გადავინაცვლოთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ შემუშავებული ინიციატივით მძღოლს მართვის მოწმობაზე ქულები ვიდეო ჯარიმებითაც დააკლდება. უწყებას ამ თემაზე უკვე მომზადებული აქვს ცვლილებათა პაკეტი, რომლის მიხედვითაც ვიდეო კამერების მიერ დაფიქსირებული სამართალდარღვევა მართვის მოწმობაზე მიბმულ ქულათა სისტემაზე აისახება. 16 აპრილს გამართული პრეზენტაციისას დაანონსებულმა ამ სიახლემ ბევრი კითხვა გააჩინა. კითხვებიც ბევრია და გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრო მათ ნაწილზე პასუხებსაც შეეცადა, მათ შორის უწყების განმარტებით ავტომანქანის მფლობელი, მაგრამ მართვის მოწმობის არ მქონე პირი დარღვევისას თავად დაჯარიმდება. იმ შემთხვევაშიც კი თუ საჭესთან სხვა იჯდება. მძღოლებს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების მეშვეობით მართვის მოწმობაზე ქულები მხოლოდ სიჩქარის გადაჭარბებაზე ჩამოაკლდებათ. იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული მანქანების შემთხვევაში კი სიჩქარის გადაჭარბებაზე შესაძლოა კომპანია არ დაჯარიმდეს და სანქციები მძღოლს დაეკისროს. თემის მიმართ ინტერესი საკმაოდ მაღალია და ამას სულ მინიმუმ BMG-ს Facebook გვერდის შეტყობინებებში მკითხველის აქტიურობაც ადასტურებს და ვიდრე განმარტებას კიდევ რამდენიმე თემაზე მოვისმენთ, სტუმარი უნდა წარვადგინოთ ბექა ლილუაშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმების და ანალიზის სამართლოს უფროსი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ბექა. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად და პირველი კითხვით მინდა რომ ჯერ მაყურებელს აუხსნათ, რას ემსახურება ცვლილება, რომლის პროექტზე შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს, რა პროექტის ფარგლებში არის ის შემუშავებული და წარდგენილი და რა სამიზნე მაჩვენებელი აქვს უწყებას თუ კი ეს კანონპროექტი შევა ძალაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე მინდა სულ ორი სიტყვით შევეხო სწორედ იმ მიზანს, შეიძლება ითქვას ტრაგედიას, რაც გახდა ყველაფერი ამ ცვლილებების საფუძველი. თქვენ იცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო საინფორმაციო კამპანია მეტი სიცოცხლისთვის, რომელიც ეხმიანება ერთ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას. თავი რომ დავანებოთ ბოლო 1 წლის მაჩვენებელს, მხოლოდ ბოლო 2 დღეზე 48 საათზე ვისაუბროთ. ბოლო 48 საათის განმავლობაში საქართველოს გზებზე დაფიქსირდა 25 ავტოსაგზაო შემთხვევა, რასაც ემსხვერპლა 2 ადამიანის სიცოცხლე და მე ღრმა მწუხარებით
ასე ვთქვათ, უსამძივრებ გარდაცვლილთა ოჯახებს და დაზიანდა 30-მდე ადამიანის სიცოცხლე. ფაქტობრივად ყოველდღიურად 2-2-ზე მეტი ადამიანი გვეკარგება საქართველოს გზებზე. ეს სტატისტიკა ცნობილია. დრო არ გვაქვს ბევრი და მინდა რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ძალიან ბევრი მიმართულებით გაჩენილ კითხვაზე ჩვენს მაყურებელს. რატომ მხოლოდ სიჩქარის გადაჭარბებაზე რა რის მიხედვით შეარჩიეთ ეს ნაწილი? ავარიების შემთხვევაში უმეტესობა ამის გამო არის და ეს იქნება პრევენცია? ზუსტად ამაზე მინდოდა გაგრძელება საუბრის, სწორედ ამ ავარიების ძირითადი ნაწილი ხდება და გამოწვეულია სიჩქარის გადაჭარბებით, ანუ ისეთი ავტოსაგზაო შემთხვევები, რომლებიც ფატალურად მთავრდება, ასე ვთქვათ, მათი 30%-მდე განპირობებულია სიჩქარის გადაჭარბებით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი და მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც დღეს ჩვენ ამ კუთხით გვაქვს. ეს იყო ჩვენი სამიზნე, როდესაც შევიმუშავეთ აღნიშნული ცვლილება და ვთქვით, რომ სიჩქარის გადაჭარბების შემთხვევების მაქსიმალურად შეზღუდვისთვის ერთი მნიშვნელოვანია, რომ ქულათა სისტემა, რომელმაც საკმაოდ კარგად იმუშავა, თუმცა არ იყო ვიდეო ჯარიმებზე მიბმული, ასე ვთქვათ, განვითარდეს და მიიღოს ვიდეო ჯარიმებს. თავიდანვე ხო იყო მაშინაც საუბარი, რატომ გადაწყვეტ რომ მაშინ არ გაკეთებდათ ეს და ეხლა ყოფილიყო განხილვაში ეს თემა. მე მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, ანუ ეს იყო ახალი მიდგომა მაშინ თავის დროზეც, ქულათა სისტემა პირველად დაინერგა ქვეყანაში. თავის დროზე ითქვა, რომ მოდით დავიწყოთ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები და შემდეგ როგორც განვითარების ახალი ეტაპი, ეს უკვე დაუკავშირდეს ვიდეო ჯარიმებს. სამართლიანია პროექტი, რომელზეც შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს, როგორ აფიქრობთ თქვენ? შეიძლება მიზანზე შეგეთანხმებით და აუცილებლად გამოსასწორებელია ის სტატისტიკა და სტატისტიკა არ არის ადამიანების სიცოცხლის ბევრად მნიშვნელოვანი ტრაგედიებია და ბევრად მძიმე არის, მაგრამ სამართლიანია კანონი, რომელზეც მუშაობს სამინისტრო? რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამართლიანია, თუმცა კანონი ჯერ ინიციატივის ეტაპზეა, ის გაივლის შესაბამის, ასე ვთქვათ, ინსტანციებს და ინიცირდება მთავრობაზე, შემდეგ საკანონმდებლო ორგანოში, ბუნებრივია ამაზე გაიმართება ფართო საჯარო კონსულტაციები მათ შორის და თუ რაიმე სამართლებრივი საკითხები არის დასაფარი და რაიმე არის შესაძლებელი, ასე ვთქვათ, ბუნებრივია. ბატონო, რა შეიძლება მოვხერხოთ იმას, რომ პირი ადამიანი, ასე ვთქვათ, ანუ მე ვისჯები იმ ქმედებისთვის, რაც არ ჩამიდენია. ანუ ამას მოიაზრებს კანონი, რომ ვთქვათ, ჩემი ავტომანქანა, რომელიც ჩემზეა გაფორმებული და მე მართლმოწმობა მაქვს, ამ შემთხვევაში არ გულისხმობს მართლმოწმობა არ მაქვს და ისე მაქვს გაფორმებული. ვიღაც არ ღვევს მაგათ ან ვიღაც ნებისმიერი სხვა ჩემს ავტომანქანით აჭარბებს სიჩქარეს და მე ვისჯები. ანუ ვისჯები იმ ქმედებისთვის, რაც არ ჩამიდენია. სამართლებრივად ეს რამდენად სწორი ფორმულა და მიდგომა? რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით დეტალურად შეგვიძლია ვისაუბროთ. მაგალითად, თქვენ დღესაც იგივე მდგომარეობაში ხართ, ანუ თქვენი მდგომარეობა ამ თვალსაზრისით არ იცვლება. მოგახსენებთ, რაზე ვსაუბრობ? როდესაც დღეს თქვენი ავტომობილით ხდება სამართალდამცავების ჩადენა, ფულადი სანქცია გეკისრებათ ყველა შემთხვევაში ავტომობილის მესაკუთრეს. იჯექით ავტომობილის საჭესთან თუ არ იჯექით. შესაბამისად, ამ ნაწილში ეს რეალობა არ იცვლება. დამატებით ვისჯები ქულამატებება. კი ბატონო, მივალთ მან. სანქცია ცოტა განსხვავებული არის, იმიტომ რომ როცა საქმე ეხება მართვის მოწმობის უფლებას და შესაძლო ჩამორთმევას პერსპექტივაში, ეს კიდევ ცალკე რა თქმა უნდა, მივალ აქამდე. ეს რომ არ იყოს სამართლიანი მიდგომა ამ საკითხს და ამ მოდელს, ასე ვთქვათ, არ გამოიყენებდნენ ევროპის სხვა ქვეყანაში, ძალიან აპრობირებული და ფართოდ გავრცელებული მიდგომა და მოდელია. მათ შორის ამ საკითხზე ნამსჯელი აქვს ევროპის ადამიანთა უფლებების სასამართლოს და შესაბამისად არანაირი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი კაზუსი იქ არ არის. პრინციპი და მიდგომა არის შემდეგი. სამინისტრო ცდილობს დაადგინოს თუ ვინ იჯდა საჭესთან. როდესაც ამას ვერ ახერხებს, ამის შემდგომ პასუხისმგებლობას დანაშაულის პრეზუმპციის ძალით თუ სამართლებრივი ტერმინის მომიშველებთ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას აკისრებს მესაკუთრეს და აძლევს მას საშუალებას გარკვეული ვადის განმავლობაში წარადგინოს დამრღვევი პირი. ან დაასახელოს, რა თქმა უნდა, როგორც ფიზიკურ პირს, ასევე იურიდიულ პირს. თუ ამ პირის მიერ მესაკუთრეს გულისხმობ, დასახელდება უშუალო დამრღვევი მძღოლი, დადასტურდება მისი დარღვევის ფაქტი, ამის შემდეგ ხდება ბუნებრივია სანქციის გადაკისრება. ანუ ერთის მხრივ სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ცდილობს დაადგინოს, ვინ იყო უშუალოდ სამართალდამრღვევი, თუ ვერ მოახერხა მესაკუთრეს აკისრებს პასუხისმგებლობას და აქვე აძლევს საშუალებას. ხომ არ იხლარდებს სიტუაცია? აი რო წარმოვიდგინოთ, რომ მე არ მაქვს მართვის მოწმობა, მაქვს, მაგრამ მე არ მაქვს მართვის მოწმობა და ჩემი მანქანი ისეთ დაარღვია ვიღაცამ კანონი, მე მაქვს მომწონს მანქანები, რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა და მანქანის დარღვეულია კანონი. თქვენ აღმოაჩინეთ, რომ მე მართვის მოწმობა არ მაქვს. რა სიტუაციებს ამ შემთხვევაში კანონი და თუ კი მე ვერ წარმოგიდგინეთ, ან არ მქონდა დრო, არ მქონდა შესაძლებლობა, ან უბრალოდ არ მივაქცია ყურადღება ეს, რომ ვერ წარმოგიდგინეთ დამრღვევი მძღოლი, ამ შემთხვევაში რა ბერკეტი
პაკეტი აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს? პირველი, შინაგან საქმეთა სამინისტრო დააფიქსირებს თქვენ მანქანას, როგორც დამრღვევ ავტომობილს, შემდეგ ეცდება დაადგინოს მძღოლის ვინაობა. თუ შესაძლებელია ვიდეო ჩანაწერიდან გამომდინარე დადგინებს მძღოლის ვინაობა, დადგინდება ბუნებრივია და დაიკისრება მას პასუხისმგებლობა, თუ არა, სამინისტრო იყენებს დანაშაულის პრეზუმპციას, თვლის რომ რადგან თქვენ ხართ მესაკუთრე ავტომობილის, დიდი ალბათობით თქვენ ჩაიდინეთ ეს და ასე ვთქვათ სამართალდაღოა. ხულებს როგორ მაკლებთ თუ მართვის მოწოდებას? ხულებს არ დაგაკლებთ, გეტყვით. ანუ თქვენ როგორც მართვის უფლების არ მქონე პირი, ნიშნავს სამართლებრივად რომ როგორც მართვის უფლების არ მქონე, ისე მართავდით თქვენ ავტომობილს. თუ დაუშვებთ რომ მართავდით იმ მომენტში ავტომობილს. შესაბამისად სახეზე გვაქვს ორი სამართალდაღოა. ერთის მხრივ მაგალითად სიჩქარის გააჭარბების ფაქტი, მეორეს მხრივ მართვის უფლების გარეშე ავტომობილის მართვის ფაქტი. შესაბამისად ადმინისტრაციული სამართალდაღოა უკვე არეგულირებს რომ თუ მართვის მოწოდების გარეშე მაგრამ ჩემს სახში რომ დანაშაული მოხდეს და მე არ ვარ არც იმ სახში იმ წუთას ჩემს საკუთრებაში გაქირავებული მოხდა და რაღაც დანაშაული მოხდა. აპრიორი მე მიჭერს დღეს მოქმედი კანონმდებლობით სახელმწიფო დანაშაულის მე ვამტკიცებ რომ მე იქ არ ყოფილა. გავათანაბრებთ ადმინისტრაციულ სამართალდაღოას სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხთან, ეს არ არის ესე და სამართლებრივი სტანდარტი არის ამ სიტუაციაში სხვადასხვა. საუბრობთ ადმინისტრაციულ სამართალდაღოას და ცოტა უცნაურია რომ პედალირებას და აქცენტირებას ვაკეთებთ რომ ეს ბიუროკრატიული პროცესია, ეს არის რთული პროცესი, დიახ რთულია, დიახ ბიუროკრატიულია, იმიტომ რომ ბიუროკრატიაც მათ შორის რთული არის პრევენციული ინსტრუმენტი იმისთვის რომ შევზღუდოთ ის ფაქტები რაც ჩვენ ქვეყანაში იწვევს ტრაგედიას. ბატონო ბექა, დასწრში ახსენეთ თქვენ რომ რაღაცა შეიცვალოთ. ნაბიჯ მიდიოდა ხო? მას შემდეგ რაც რეგულაციები გამკაცდა, მე ვგულისხმობ როგორც სანქციების ზრდას, მაგალითად ნასვამ მძღოლზე მართლმოწმობის ჩამორთმევა, შემდეგ გულად სისტემის დანერგვას, ჭკვიანი კამერების მონტაჟს, რამდენი პროცენტით თუ არის საერთოდ შემცირებული საბოლოო შემთხვევების რაოდენობა? ჩვენ გვაქვს სამართლებრივ საერთოდ სტრამეში მზარდი იყო, გაზრდილი იყო, სამაგიერო სიკვდილეობის ნაწილში ჩვენ ქონდა პროგრესი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ერთის მხრივ, ანუ გულისხმობ მცირე შემცირების დინამიკა შემცირების ასე ვთქვათ 11% ნახევარი თუ სწორად მახსოვს ციფრი. მნიშვნელოვანი ერთი რამ, რომ საგზაო შემთხვევაში შედეგად გარდაცვლილთა რაოდენობას შემცირების დინამიკა ჩვენ შევინარჩუნოთ და მაქსიმალურად ვეცადოთ თუ კიდევ უფრო გავზარდოთ შემცირების მაჩვენებელი ასე ვთქვათ. ვიდეო სამართლებრივი სისტემის განვითარების შემდეგ მოხდა საინტერესო რამ, რომ სიჩქარის გააჭარბება დაშვებულ ნორმაზე მაღალი სიჩქარით, ანუ ჩვენ გვაქვს გააჭარბების ორი, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი 15 კილომეტრიდან 40-მდე და 40 კილომეტრ/საათით ზემოთ. ასე ვთქვათ, ძალიან მაღალი სიჩქარით მოძრავ მძღოლების რაოდენობა შემცირდა, თუმცა აი ამ 15-დან 40 კილომეტრ/საათამდე მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, შენარჩუნდა ის მაჩვენებელი, რაც იყო და კლების დინამიკა არის, მაგრამ ზედაზღვარი უფრო მეტად შემცირდა. შესაბამისად, ამან გამოიწვია მარტივი რამ, რომ ადამიანები რომლებიც ძალიან სწრაფად მოძრაობდნენ, იქ გადარჩენის შანსი არ არსებობდა და როდესაც მათ შეამცირეს საშუალო სიჩქარე შემცირდა მოძრაობის, გაჩნდა შანსი რომ ადამიანები აღარ იღუპებიან, მაგრამ იღებენ ჯანმრთელობის ძიმე დაზიანებას, თუმცა ეს არ არის რა თქმა უნდა, შედეგი არ არის რა თქმა უნდა, ასე თუ ჩვენი მიზანია რომ ორივე მაჩვენებელი წავიდეს ასე ვთქვათ ნულს. საუკეთესო ის გაწყვეტილება, რომელზეც დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს, ასეთი შედეგის მისაღწევად? შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღნიშნა არაერთხელ დააფიქსირა პოზიცია, რომ სამინისტრო ვერც ერთი იძულების ინსტრუმენტით ვერ მიაღწევს იმ შედეგს, რაც ქვეყნისთვის და ეროვნული ინტერესებისთვის მნიშვნელოვანია. ეს არის ერთი უწყების პასუხისმგებლობა, ან ერთი უწყების შესაძლებლობა, რომ ამას მიაღწიოს. ეს არის საერთო საზოგადოებრივი საკითხი და სწორედ ამის კომუნიკაციას ცდილობს შინაგან საქმეთა სამინისტრო საინფორმაციო კამპანიით, რომ ეს არ არის სახელმწიფო საკითხი, ან კონკრეტულად საზოგადოების რომელიმე ნაწილის საკითხი. დაარწმუნებულია რომ ამ თემაზე კიდევ გვექნება საუბარი მეთოდეს ჯერ მთავრობისთვის არის წარსადგენ ინიციატივა, შემდეგ მთავრობამ პარლამენტს უნდა წარუდგინოს და განხილვებს გავაგრძელებთ აუცილებლად. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ბექა ილუაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმების და ანალიზის სამართლის უფროსი მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მასზე ჩვენს მოყოლებსაც ბედნიერ აღდგომებს უსურვებ. გემშვიდობებით ცოტა გრძელვადიანი უქმეები გამოგვივა, მაგრამ მინდა რომ ბედნიერი დღეები გისურვოთ, წარმატებები, რა თქმა უნდა, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს სამშაბათს დილის 8 საათის ეთერში. ამ აღდგომის პერიოდშიც ბევრს მოუწევს რეგიონში გამგზავრება. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.